კორონამ შვიდობის ქალბატონებო და ბატონებო. მოგწყინდათ ადამიანები, რომლებიც ყოველდღიურად გუზებივით გარს გახვევიან და თავს გაბეზრებენ. გინდათ მათი თავიდან მოცილება. მიიღეთ კორონავირუსის კონცენტრატი და ისინი თვითონ დაგანებებენ თავს. აღარ მოგეკარებიან, არ შეგეხებიან, აღარც კი მოგესალმებიან. მადლობა. გინდათ ცოტა ხნით საკუთარ თავთან მარტო დარჩენა და დასვენება, გინდათ ეფექტური დიეტა და მედიკამენტების კოქტეილი, რომელიც შეუდარებელ ფორმაში ჩაგაყენებთ. მიიღეთ კორონავირუსის კონცენტრატი და გაატარეთ დაუვიწყარი დღეები ინფექციურ საავადმყოფოში. საპირისპირო ეფექტი გსურთ? რა პრობლემაა? თუ გინდათ პირიქით მკაცრი დიეტა დაარღვიოთ და ამისთვის საბაბს ეძებთ, ამაშიც ჩვენი კონცენტრატი დაგეხმარებათ. დამართეთ კორონა თქვენს მეგობრებს. გახდით იძულებული ჩაიკეტოთ სახლში და ამისთვის ერთ ღამეში გაიტანოთ მთელი სუპერმარკეტი. შემდეგ კი რაღა დაგჩენიათ, ჭამეთ და სვით რამდენიც გაგიხარდებათ. გინდათ წარუშლელი ეფექტი მოახდინოთ თქვენ სახლობლებზე. გინდათ ეპატაჟი და პანიკის დათესვა. დააჯერეთ ყველა, რომ კორონა მომაკვდინებელია, ხოლო შემდეგ მათ თვალწინ დალიეთ კორონავირუსის კონცენტრატი და გადარჩით ცოცხალი. ეს ნამდვილად შესაძლებელია, ეს უკვე ძალიან ბევრმა მოახერხა. მოახერხეთ თქვენც. მადლობა. და თუ თქვენი ორგანიზმი ვერ გაუძლებს და მაინც მოკვდებით, არ იდარდოთ. ჩვენი კონცენტრატის დახმარებით თქვენ 60-ში მოხვედრა გარანტირებული გაქვთ. იმიტომ რომ საქართველოში კორონავირუსის ექსკლუზიური დისტრიბუტორი ის არის, ვისი წილხვედრიც ვართ. მხოლოდ ის წვეთს იქნება თუ არა ჩვენთან ვირუსი. ასე რომ თუ კორონა აქ მოგკლავთ, საქართველოს ღვთაებრივი წილის მფლობელი იქ დაგაგვირგვინებთ. მოკლედ, ნუ გეშინია საქართველო, კორონა სასჯელი არაა, კორონა ხსნაა. კორონავირუსის კონცენტრატი ხელმისაწვდომია სითხის ან ფხვნილის სახით, სხვადასხვა მოცულობის შეფუთვაში გააჩნია რისთვის გჭირდებათ. გათვალისწინებულია შიგნით მიღებაზე ან გარეზე მოქმედებაზე, გამოყენების წინ ყურადღებით გაეცანით მოხმარების წესებს. გვერდითი ეფექტების შემთხვევაში დაუყოვნებლივ მიმართეთ ექიმს. გვერდით ეფექტებში ძირითადად იგულისხმება პანიკური შფოთვა, ირაციონალური შიშები და გაუნათლებლობის შემოტევები. დიდება კორონას. ყველას თავისი წილი კორონა, ყველგან კორონა. კორონა იქ, კორონა აქ, კორონა იქ, კორონა აქ, კორონა, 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 ვაი, კორონა, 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 ვაი, კორონა, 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 ვაი, კორონა, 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 ვაი, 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 კორონა, ვაი. ეს არის კორონა. თქვენ ხართ კორონა, მე ვარ კორონა გაბუნია, დღეს ყველა კორონა ვართ. თუ გონიათ, რომ კორონავირუსის გავრცელების მთავარ ეპიცენტრად ისევ ჩინეთი რჩება, თქვენ ცდებით. ეპიცენტრმა უკვე ჩვენი რეგიონისკენ გადმოინაცვლა, განსაკუთრებული აქცენტით ირანზე. იმიტომ რომ ჩინეთმა ბევრად უფრო ეფექტურად მოახერხა ჯანდაცვის სისტემის მობილიზება, ვიდრე ირანმა ან საქართველომ. თანაც ჩინეთს ამისთვის დროს საერთოდ არ ჰქონდა. როდესაც იქ ვირუსი აღმოაჩინეს, ის უკვე მოდებული იყო უამრავ ადამიანზე. ჩვენ კი მთელი 2 თვე ჰქონდა იმისთვის, რომ სათანადოდ მომზადებულიყავით, მაგრამ როგორც ბოლო დღეებში გამოჩნდა, სახელმწიფომ ეს არ გააკეთა ან ვერ. როგორ შეიძლება საკარანტინო სივრცეები მხოლოდ თბილისში იყოს და ბათუმიდან და ქუთაისიდანაც კი ხალხი აქ ჩამოყავდეთ? როგორ შეიძლება სავარაუდოდ კორონავირუსით დაავადებული ადამიანები ჩვეულებრივი სასწრაფო მანქანებით გადაყავდეთ, რომლებითაც სხვა პაციენტებსაც ემსახურებიან? კორონავირუსიანებისთვის, მოდით ასე ვთქვათ, უნდა არსებობდეს სპეციალიზებული ავტომობილები, რომლებსაც სხვას არავინ გააკარებენ. ან ექიმები
მასობრივად გადაამზადა ვინმე, მათ შორის ოჯახის ექიმები. ან ტელევიზიებს რომ აბრალებენ ახლა პანიკის დათესვას, სახელმწიფომ გამოიყენა იგივე ტელევიზიების სპეციალური სოციალური კლიპების გასაშვებად, რათა ხალხისთვის აეხსნა, როგორ უნდა მოიქცნენ და როგორ უნდა დაიცვან თავი ვირუსისგან. ან აეხსნა, რა არის კორონავირუსი, რომ ის სულაც არ არის ერთმნიშვნელოვნად მომაკვდინებელი და მისი გამოვლინება სულაც არ ნიშნავს ავტომატურ სიკვდილს. ან ჯანმრთელი ადამიანისთვის ნიღბის ტარება, რომ პირიქით სახიფათოა, ეს ვინმე მახსნა? არა, სად არის ჯანდაცვის მიერ დამზადებული ასეთი კლიპები, ბანერები, ფლაიერები, რომლებიც მოსახლეობის ინფორმირებულობას განაპირობებდა. კლიპები 2 დღის წინ გამოჩნდა, მაგრამ ეს გვიანია. ამიტომაც გვაქვს პანიკური რეაქცია კორონავირუსის თითოეული დამატებითი შემთხვევის გამოვლენისას. ვგონია, რომ სიკვდილი კიდევ ერთი ნაბიჯით მოგვიახლოვდა, არა და ეს ასე არ არის. მაგრამ რაც არის გასაგებია, რომ უკეთესად შეგვეძლო მომზადება, მაგრამ ახლა უნდა მივიღოთ ის რეალობა, რაც გვაქვს და პანიკის ნაცვლად უბრალოდ დავიცვათ მარტივი წესები იმისთვის, რომ ერთად გავუფრთხილდეთ ჩვენს და ჩვენი ახლობლების ჯანმრთელობას. კორონავირუსი საქართველოშია 3 დაინფიცირებული, ასეთია ბოლო ინფორმაცია ამ დროისთვის. ქვეყნის მასშტაბით 41 ადამიანი ინფექციურ დაწესებულებებშია მოთავსებული. 117 პირი საკარანტინო სივრცეებში იმყოფება. მსოფლიოს მასშტაბით კორონავირუსი ლაბორატორიულად 85,000-ზე მეტ ადამიანს დაუდასტურდა, მათგან 40,000-მდე გამოჯანმრთელდა, 3,000-მდე კი დაიღუპა. როგორ ებრძვის მთავრობა მოსალოდნელ საფრთხეებს და როგორია გამოწვევები მსოფლიო მასშტაბით? მთავრობის საკოორდინაციო საბჭოს შეხვედრა ჯანდაცვის სამინისტროში 1 თვის წინ შედგა. ვირუსის გამოვლენამდე კი მოსამზადებელი პერიოდი სისტემას 2 თვის მანძილზე ჰქონდა. თუმცა ჯერ კიდევ არ ვიცით პანდემიის შემთხვევაში გვაქვს თუ არა კონკრეტული გაწერილი გეგმა, არის თუ არა ჯანდაცვის სისტემა მზად ამისთვის. გვაქვს თუ არა პროფესიონალი სპეციალიზებული დაჯგუფება, რომელიც სპეციალურად COVID-19-თან საბრძოლველად იქნება მობილიზებული. ამას 2 თვე არ ჭირდება, ეს ესეთი კრიზისული მენეჯმენტი გულისხმობს, რომ რამდენიმე დღეში უნდა მომხდარიყო, ეს ჯერ კიდევ იანვარში, იმიტომ რომ ჩვენ ხო არ ვიცოდით წინასწარ, ხა ეს 28 ფებრუარს გამოვლინდებოდა პირველი შემთხვევა თუ 1 თებერვალს. და რას ხედავთ ამ დროს? საკარანტინო სივრცეები მოუწყობელი, პერსონალი გადაუმზადებელი, როგორც სამედიცინო პერსონალი, ასევე ამ საკარანტინო სივრცეებში, ხა იგივე შეგახსენებთ საჩხერის სასტუმროს მაგალითად, როდესაც პერსონალი აბსოლუტურად მომზადებელი იყო, აბასთუმნის მაგალითად, როდესაც სამედიცინო პერსონალი უკვე იყო მომზადებელი და ამ პერსონალს, მათ შორის სამედიცინო პერსონალს დილას ატყობინებენ, რომ რამდენიმე საათში შემოვა ესეთი ნაკადი. რეალური სურათი აბსოლუტურად განსხვავებულია. 2 თვის ნაცვლად მთავრობამ პრაქტიკული ქმედებები რეალურად 5 დღის წინ ვირუსის პირველი დადასტურების შემდეგ დაიწყო. და ისიც არაკოორდინირებულად. ფაქტია, ამ მოცემულობით ქვეყანა ვერ შეძლებს და ფიზიკურადაც ვერ მოასწრებს კორონავირუსით დაავადებულთათვის ქალაქის ცენტრიდან მოშორებით ახალი საველე საავადმყოფოს აშენებას, როგორც სპეციალისტები გვირჩევდნენ. ეხლა ერთადერთი გამოსავალი არსებული ინფრასტრუქტურის სწორად გამოყენებაა. კარგია, რომ ეს სტატუსა გადავიდა უკვე არსებულ შედარებით გამართულ ინფრასტრუქტურაზე, ესეთი როგორც არის მაგალითად რესპუბლიკური საავადმყოფო, დიდი იმედი მაქვს, რომ რეგიონებშიც მსგავსი ტიპის საავადმყოფოები იქნება შერჩეული, რომლებსაც ექნებათ ამაზე რეაგირების ადეკვატური საშუალება. რაც შეეხება მოქალაქეების პასუხისმგებლობას, ინდივიდუალური დაცვის, ესე ვთქვათ, ინდივიდუალური ჰიგიენის დაცვის პარალელურად ძალიან მნიშვნელოვანი არის დროული მიმართვა სამედიცინო სისტემისთვის. თუმცა პროცესებმა რა დაგვანახა? ინფექციური საავადმყოფო, რომელიც ვერ აკმაყოფილებს სტანდარტებს და იქ გადაყვანილი პაციენტები კვების და ცხელი წყლის არარსებობის, ანტისანიტარიისა თუ ვენტილაციის პრობლემას უჩივიან. მთავარი არხის საინფორმაციო აქტიურად აშუქებდა ინფექციურ საავადმყოფოში მოთავსებული ადამიანების პრობლემებს. აღიარებაც სწორედ ამის შემდეგ მოხდა, რომ ინფექციური მზად არაა მსგავსი ტიპის გამოწვევებისთვის და იქ როგორც ტექნიკური, ასევე ჰიგიენური პირობები არაა დაცული. ეს არ ეხება პერსონალს, რომელთა პროფესიონალიზმში ეჭვი არავის შეუტანია. წყალი ჩამოსული, კანალიზაციის შუა საშინელი, საფრთხეში შევედი, უკაცრავად და ჩაურეცხავი დეტალები საშინელი შუა ცხელი წყალი. წყალზე ალბათ ოპერატიულ დეტალები არის.
ის რომ ინფექციურ საავადმყოფოში არ იყო სასურველი პირობები, ყველამ 1 წლის წინ იცოდა. საარქივო მასალაში ექიმები და ინფექციური პათოლოგიის, შიცისა და კლინიკური იმუნოლოგიის ცენტრის ხელმძღვანელი ღიად საუბრობს პრობლემების შესახებ. ვერ გეტყვით, რომ ძალიან სახარბიელო მდგომარეობა და რომ ეს არის რესპექტაბელური, ასე ვთქვათ, პირობები პაციენტისთვის. არ არის კონდიცირება, არ არის ცხელი წყალი და ამ პირობებში რამდენადაც შეგვიძლია მაქსიმალურად ვიცავთ სანიტარულ ჰიგიენურ ნორმებს. ჩვენ უნდა დაგვეტოვებინეთ ჯერ კიდევ 2011 წელს. აი ასეთი მოცულობის გატარება ჩვენ გვიწევს სწორედ იმ არაადამიანურ და ჯოჯოხეთურ პირობებში, რაც აქ ყველა უნახეთ. გარდა ტექნიკურისა პრობლემებია სანდო და კვალიფიციური ინფორმაციის დროულად მიწოდების თვალსაზრისითაც. მაგალითად, მოსახლეობისთვის საინფორმაციო ვიდეო რგოლი ჯანდაცვის სამინისტრომ 27 თებერვალს დაამზადა. ტელევიზიებით კი ის მხოლოდ გუშინ გამოჩნდა და არა 1 თვის წინ. ხელების ხშირი დაბანა, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ არსებობს პირდაპირი კონტაქტი დაავადებულ ადამიანთან, ან იმ გარემოსთან, სადაც სიმპტომების მქონე პაციენტი იმყოფებოდა. პანიკა ვრცელდება მაშინ, როდესაც ინფორმაცია გამჭვირვალე არის, გამჭვირვალობის შემთხვევაში, როდესაც ნდობა იკარგება საზოგადოებასა და მთავრობას შორის, აი სწორედ მაშინ იქნება. უწყებათა შორის არაკოორდინირებული ქმედების ბრალია, რომ საზოგადოება ბოლომდე ვერ ფლობს სწორ, ღია გამჭვირვალე ინფორმაციას მიმდინარე პროცესებზე. პანიკას საზოგადოებაში სწორედ ეს იწვევს. ხალხმა ბოლომდე არ იცის, სად, როგორ და რის წინააღმდეგ უწევს ბრძოლა. რა ხდება ამ მხრივ ევროპაში, კონკრეტულად კი ავსტრიაში. ხდება საზოგადოების ინფორმირება, ყველა ფეხის ნაბიჯზე, სადაც საზოგადოებისათვის აი ესე ზოგადი მონიტორები დგას, იგივე ავტობუსი, იგივე ვთქვათ, მაღაზიებში თუ სადაც არის, ფაქტიურად სულ ეს როგორ იტრიალებს, რა უნდა გავაკეთოთ, როგორ უნდა დავიცვათ თავი, რა სიმპტომები აქვს ვთქვათ კორონავირუსის შემთხვევაში დაავადებულ პაციენტს, ვის უნდა მიუმართოთ, სად უნდა დავრეკოთ და ასე შემდეგ. ასე მიმდინარეობს იგივე სკოლებში. სანდოობის გაჩენას სწორი ინფორმაცია იწვევს და არა დემარშები. როცა მასშტაბი იზრდება და მატულობს საფრთხე, მნიშვნელოვანია კომუნიკაციის სტრატეგიის შემუშავება. მთავარი არხმა უნდა დატოვოს საბრიფიკო სივრცე. ეს ჩემი გადაწყვეტილება და თქვენი გადაწყვეტილება თქვენ გაახმოვანებთ. მარინა ეზუგბაიას კვალიფიკაციაში ეჭვი არავის შეაქვს, თუმცა ფაქტია, საზოგადოების დიდი ინტერესიდან გამომდინარე, მას ვალდებულება აქვს ხალხს მიაწოდოს ამომწურავი ინფორმაცია თუ რა ხდება და რა მდგომარეობაა ამჟამად. ბოიკოტს გიცხადებთ, არ გეტყვით ეს ვიღაცის კეთილი ნება კი არ არის რომ ბოიკოტი გამოუწევს, ეს არის ვალდებულება, ეს დანაშაულია რომ ინფორმაცია არ მიაწოდოთ. ამიტომ ჯანდაცვის უწყებამ მაშინ შესაბამისმა სტრუქტურებმა განსაზღვრონ მაინც ის პერსონები, ვინც იქნებიან, ასე ვთქვათ, სპიკერები და ვინც იქნებიან საზოგადოებასთან ურთიერთობასთან პასუხისმგებელი. კადრებში ყოველდღიურად ვხედავთ, რომ არაა შექმნილი სპეციალიზებული ჯგუფები. პერსონალის ნაწილს აკლია მომზადება. ვიღაცას არ უკეთია დამცავი საშუალებები, არაცვია ფორმები, სათვალეები. ეს საუკეთესოდ გამოჩნდა ცნობილ კადრებში ბოქსიდან გამოპარულ ირანელ პაციენტთან დაკავშირებით. გამოწერილია ეს ადამიანი, გაწერეთ ეს ადამიანი. კი ვერ არის კარგად ეს, ვერ არის კარგად. პირველ რიგში ექიმები უნდა დავიცვათ, რომ ისინი ყველაზე მაღალი რისკ ჯგუფი არის და მეორეს მხრივ თვითონ სასტრაფო ბრიგადები არ უნდა იყოს ვირუსის გადამტანი. იმიტომ რომ უკვე დაფიქსირდა შემთხვევები, როდესაც სასტრაფომ ესენი პირდაპირ რომელიღაც საავადმყოფოში მიიყვანა და იქ არ მიიღეს, წაიყვანეს სხვაგან და ამ პერიოდში უკვე კონტაქტი შესაძლო ინფიცირებულსაც და მედპერსონალსაც გაცილებით მეტ ადამიანთან ჰქონდა უკვე. ამ მხრივ ნახოთ როგორ მოქმედებენ არა ევროპისა თუ ამერიკის, არამედ პოსტსაბჭოთა ქვეყანაში, მაგალითად ყაზახეთში. აეროპორტში დაფიქსირებული შემთხვევები ცხადყოფს, რომ სისტემა აწყობილი იყო ცენტრალიზებულ მკურნალობაზე, არ იყო მომზადებული რეგიონში მულტიფუნქციური კლინიკების გეგმა. თბილისის გარდა ქვეყანაში ორი მთავარი საჰაერო საფრთხე, ქუთაისის აეროპორტისა და ბათუმის სახით არ იქნა გათვალისწინებული და არ მოიძებნა იქ ალტერნატიული კლინიკები. ადამიანების ტრანსპორტირება კი 100 კილომეტრზე თბილისში ხდებოდა. ამაზე ფიქრი კი მხოლოდ გუშინ დაიწყო. სტრატეგიულია რეგიონებში ადეკვატური საავადმყოფო შერჩევა, რათა არ აღმოჩნდეთ იგივე უხრახო მდგომარეობა ის, როგორც აღმოჩნდით ბათუმში, რომელიც არის ერთ-ერთი შემოსავლელი ჭიშკარი, როგორც ქვეყნისთვის, ისე ინფექციისთვის და ქუთაისშიც მისი მდებარეობის გათვალისწინებით და აეროპორტის გათვალისწინებით ერთ-ერთი სტრატეგიული წერტილია, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია იქ ადეკვატური ზომის და ადეკვატური ინფრასტრუქტურის დაწესებულებების შერჩევა.
მაგალითად, სახელმწიფომ ისრაელში ვირუსის აღმოჩენამდე ჩაატარა გადამზადება, როგორც ოჯახის ექიმების, ასევე ჯანდაცვის პერსონალის ვირუსთან საბრძოლველად. ის ადამიანები კი, ვინც კარანტინში არიან, დაკვირვების ქვეშ რჩებიან. ბოქსი იქნება თუ სასტუმრო, თუ კი ისინი დატოვებენ ლოკაციას, დაისჯებიან სამართალდამცავების მხრიდან. სახელმწიფო აკონტროლებს ან გამოყოს სპეციალური სამსახურები, რომლებიც შეერაღებულები არ მიღებებით ამ სპეციალური დასასმით, ყოველდღიურად აკითხავენ სახლში იმ ადამიანებს, რომლებიც მათი სიის მიხედვით უნდა იყვნენ საკარანტინო მდგომარეობაში. და თუ ასეთი ადამიანები არ დახროთ სახლში, ან მათ დატოვეს საკუთარი სახლი, ან არ შეატყობინეს ამ სამსახურის რა ადგილას იმყოფებიან საკარანტინო მდგომარეობაში, კი მათ მიმართ არის ძალიან მკაცრი სადამსჯელო ღონისძიებები, იმიტომ რომ ეს ითვლება შეგნებულად სხვისთვის ზიანის მიყენების ფაქტად. რა ხდება რეალურად დღეს მსოფლიოში? მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ვებგვერდის ცნობით, ჩინეთში ინფიცირებულთა რაოდენობა კლებულობს. უმჯობესდება გამოჯამრთელებული ადამიანების რაოდენობაც. თუმცა უმართავი კერა გაჩნდა სამწუხაროდ ჩვენს რეგიონში, ირანში, რაც კიდევ უფრო დიდ რისკს აჩენს. ეს ყველაფერი მეტყველებს გარდაცვლილთა რაოდენობაზეც. ირანში გარდაცვლილია მინისტრი, დეპუტატი და ფიზიკურად ძლიერი, ასაკით ახალგაზრდა ფეხბურთელი. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის სტატისტიკას თუ გადავხედავთ, ვნახავთ, რომ 593 დაინფიცირებული ადამიანიდან 43-ია გარდაცვლილი. ეს ციფრი კი არ ემთხვევა ვირუსის 2%-იან ლეტალობას, რაც ძალიან დიდ ეჭვს აღძრავს, რომ რეალურად სახელმწიფო მალავს დაინფიცირებულთა სტატისტიკას. სიტუაცია არის ირანში, რომელიც მეზობელი ქვეყანაა და რეგიონში უკვე ჩვენ ადრე თუ ვიძახდით, რომ დაბალი რისკის ქვეყანა ვართ და ასე შემდეგ, უკვე აღარ ვართ სამწუხაროდ დაბალი რისკის ქვეყანა და ირანში კიდევ ამძიმებს სიტუაციას იმას, რომ ჩვენ არ გვაქვს სანდო სტატისტიკა, იმიტომ რომ ის კონფირმირებული შემთხვევები, რაც ვრცელდება და რასაც ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია იყენებს და ყოველდღიურ, ასე ვთქვათ, ანგარიშებს რომ ამოწმებთ, ეს არ არის რეალური ციფრები. ნუ ჩავარდებით პანიკაში პირბადეების დეფიციტთან დაკავშირებით. პირიქით, ექიმები მოგვიწოდებენ, რომ პირბადე მნიშვნელოვანია ატაროს მხოლოდ მან, ვინც ავადაა ან გაცივებულია და არა ჯამრთელმა, რადგან პირბადე ახდენს ვირუსის მიკრობას, რისი ხელით მოხსნის შემდეგაც რისკი მატულობს, რომ ვირუსი ხელზე გადავიდეს. ღია მდგომარეობაში კი ალბათობა ნაკლებია, რადგან ჰაერის მასები ვირუსის გაფანტვას ახდენენ. პირბადესთან ერთად პრობლემურია მობილური ეკრანიც, რომელიც ვირუსის მატარებელი 96 საათის განმავლობაში ხდება. შევეცადოთ ის ხშირად გავწმინდოთ. ჩვენთან ისრაელში რეკომენდაცია ასეთია: ის ვინც დაავად და ან ის ვინც დავშოთ იმყოფება გასინჯის მდგომარეობაში ან საკარანტინო მდგომარეობაში და იმყოფება რაღაც საზოგადოებრივ ადგილას, აუცილებლად ასეთი ადამიანები უნდა იყვნენ პირბადით, იმიტომ რომ როგორც ჩანს, ვირუსი გამოიყოფა საჰაერო აირწვეთოვანი გზით, ანუ სურდო და ნახვით. მაგრამ რაც შეგვეხება ჩვენ ჯანმრთელ ადამიანებს, ჩვენ პირბადე არ გვეხმარება. საბოლოოდ რა ზომებს და რა მასშტაბებს მიიღებს ვირუსი, დამოკიდებულია საბოლოოდ ჩვენ სახელმწიფოზე და ჯანდაცვის სისტემის მზაობაზე. თუმცა აუცილებელია ჩვენი ხელშეწყობაც. დავიცვათ ჰიგიენა და გაციების შემთხვევაში მივმართოთ ოჯახის ექიმს, ან დავრეკოთ ჯანდაცვის სამინისტროს მიერ მითითებულ სპეციალურ ნომრებზე. მოგზაურობის ისტორია. ასე რომ პანიკის გარეშე უბრალოდ გააკეთეთ ყველაფერი იმისთვის, რომ არ დაგემართოთ ნებისმიერ ვირუსი, არა მარტო კორონა, არამედ ნებისმიერი სხვა გრიპის ვირუსიც, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ და ესე თქვა სიუჟეტშიც, სხვა გრიპის სხვა ვირუსები ბევრად უფრო მომაკვდინებელია ვიდრე კონკრეტულად კორონავირუსი. უბრალოდ კორონავირუსის ვაქცინა არ არსებობს ჯერ და ამ სახის პრევენცია არის შეუძლებელი, თორე სხვა მხრივ ბევრად უფრო სახიფათო ინფექციებიც არსებობს და დაავადებებიც. გადავიდეთ სხვა თემაზე. მესამე წელი დაიწყო, რაც მთელი საქართველო ელოდება საბოლოო პასუხს. ვინ მოკლა დათუნა სარალიძე? იყო დრო, როდესაც პროკურატურა სარალიძის მკვლელობაში ბრალდებულიც კი არ ხავდა. შემდეგ გაჩნდა ბრალდება მკვლელობის მცდელობაში. 2 წლის თავზე გიორგი ჯანაშიამ აღიარა მკვლელობა. ახლა კი მიხეილ კალანდიაც მკვლელობაში დამნაშავედ იქნა ცნობილი. თუ ამას ადრე სარალიძის მამა ამბობდა, ახლა კალანდიების ოჯახი ამტკიცებს, რომ ხელისუფლება არა რეალური დამნაშავების პოვნით, არამედ დამნაშავეებზე ხელის დაფარებით არის დაკავებული. მიხეილ კალანდია ხელისუფლების თამაშების მსხვერპლია და არა მკვლელი, ამას ამტკიცებს მისი ადვოკატი. ის ამბობს, რომ ახლა ქართულ ოცნებას დამნაშავეებზე ხელის დაფარებაზე კიდევ უფრო მეტად ზაზა სარალიძის პროტესტის საბოლოო განეიტრალება და პოლიტიკური პროცესების სტაბილიზება ადარდებს. არჩევნების წინ ამ მიზნის მისაღწევად
ქართული ოცნება ყველას გაწირავს. ასე თვლიან ადვოკატები. 2030 წლის 4 სექტემბერი. ეს ის თარიღია, როდესაც ბოლო დროის ყველაზე გახმაურებული მკვლელობის მთავარ მონაწილეს საპატიმრო დაწესებულებაში ყოფნის ვადა ამოეწურება. ჯოჯოხეთში რომ მომიწიოს ჩასვლა, ჩავალ და სხვებსაც წავიყოლე. ვინც მონაწილეობა მიიღო ჩემი შვილის დაპატიმრებაში. საზარელი მკვლელობიდან 2 წელზე მეტისა და მიხეილ კალანდიას დაპატიმრებიდან დაახლოებით 9 თვის შემდეგ თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლე ნიკოლოზ მარსაგიშვილმა დავით სარალიძის განზრახ ჯგუფურად მკვლელობაში დამნაშავედ სწორედ მიხეილ კალანდია ცნო და 15 წელი შეუფარდა. თუმცა არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსის წყალობით მსჯავრდებულს რამდენიმე წელი მოაკლდა და საბოლოოდ სასჯელის ზომად 11 წელი და 3 თვე განესაზღვრა. მე ამ მოსამართლის განაჩენს პირდაპირ გეუბნით ამ ფაქტობრივი გარემოების გამო საქართველოს ხელისუფლებას თავზე დავამხობ ადამიანის უფლებათა და ევროპულ სასამართლოში თუ დაუყოვნებლივ არ მოვლენ გონს. ასეთი ომახიანი განცხადებების გაკეთების საფუძველს მიხეილ კალანდიას უფლებების დამცველს ის ფაქტობრივი გარემოებები აძლევს, რომლებიც მან ორი სასამართლოს სხდომის ვიდეო ჩანაწერის გამოთხოვისა და მათზე დაკვირვების შედეგად გამოავლინა. აღმოჩნდა, რომ მოსამართლე ნიკოლოზ მარსაგიშვილი 2 საათიანი სხდომის მიმდინარეობისას საშუალოდ 12 წუთს საკუთარი მობილური ტელეფონის წყალობით სოციალურ ქსელში გართობას უთმობდა. გამოდის რომ მას მთელი ამ 44 სხდომის განმავლობაში 528 წუთი აქვს დახარჯული. ეს რომ საათებში გადავიყვანოთ 8 საათი და 8 წუთის განმავლობაში მთელი ამ სხდომების მანძილზე მოსამართლე არ იყო გასულიყო მომსახურების სფეროდან, იგი ერთობოდა სოციალურ ქსელით და მას არ მოусმენია მოწმეებისათვის, არ მოусმენია ექსპერტებისათვის და აქედან გამომდინარე მას მოტანილ განაჩენზე იცოდა რომ გამზადებულ განაჩენზე უნდა მოეწერა ხელი და თავი არ შეუწუხებია. მე მიმაჩნია რომ მოსამართლე რომელიც ასე იქცევა, ის არ არის ობიექტური დამკვირვებელი, ის არის უბრალოდ ნოტარიუსი, რომელიც ასრულებს ვიღაცის დაკვეთას. ეს ვიღაც რომ დღევანდელი მმართველი პარტიაა და მიხეილ კალანდიას 11 წლით ციხეში გაშვების გადაწყვეტილებაც პოლიტიკურად მოტივირებულია, ამის თაობაზე განცხადებები დაკავებულის ოჯახის წევრებმა განაჩენის გამოცხადებისთანავე გააკეთეს. ოცნებამ თავიანთი ჩაჟმული საქმე ვერ გამოასწორა და ჩემს შეტენა ყველაფერი, მეტი არაფერი ინტერესი არ იყო. ბატონ ნიკოლოზ მარსაგიშვილი, საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარე. ყველა მიცოდეს, რომ არის არაობიექტური, მიკერძოებული პოლიტიკური დავალებების შემსრულებელი მოსამართლე, აი ეს დადასტურდა დღეს. ცხელგულზე გაკეთებულ ამ განცხადებას ოჯახის ადვოკატმა მოგვიანებით საკუთარი არგუმენტები დაურთო. ზურაბ თოდუა დარწმუნებულია, რომ მიხეილ კალანდიას დაპატიმრება სულ მცირე ორი პოლიტიკური პარტიის ევროპული საქართველოსა და ქართული ოცნების ინტერესში შედიოდა. ქართულ ოცნებას ინტერესი ჰქონდა იმ თვალსაზრისით, რომ იმ შემთხვევაში თუ კალანდია იქნებოდა დაპატიმრებული და მის მიმართ დადგებოდა განაჩენი და სანაცვლოდ ღებულობდა რუსთაველზე აქციების შეწყვეტას, კერძოდ მაჩალიკაშვილთან ალიანსში მყოფი სარალიძის ჩამოცილებას ამ აქციიდან და პოლიტიკურ სტაბილიზაციას. ხოლო ევროპულ საქართველოს აინტერესებდა იმ თვალსაზრისით, რომ მათ ეგონათ, რომ იმ შემთხვევაში თუ კალანდიას დააპატიმრებდნენ, კალანდიას ბიძა, რომელიც რატომღაც გავლენიან პროკურორად არის მოხსენიებული ყველგან გამოამზეურებდა და გამოაქვეყნებდა ივანე მერაბიშვილის ციხიდან გამოყვანის კადრებად წოდებულ ინფორმაციას თითქოს, რომელიც გააჩნდა სუბელინს. ამ ტრაგიკულ კრიმინალურ ისტორიაში მიხეილ კალანდიასთვის გამამტყუნებელი განაჩენის გამოტანას მართლმსაჯულების აღსრულება დაღექვამს დავით სარალიძის ოჯახის ადვოკატი. ის პირი, რომელიც მონაწილეობდა სავარაუდო დანაშაულში, რა თქმა უნდა, ვერცერთ შემთხვევაში ვერ განიხილება როგორც პოლიტიკური პატიმარი, თუმცა თუ დავსვავთ იმ კითხვას, თუ რამ განაპირობა მაშინ ის, რომ ასეთი საფუძველი მათ გაუჩინა, პასუხი ერთხმად შეგვიძლია, ერთმნიშვნელოვნად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს იყო საგამოძიებო მოქმედებების მიზანმიმართული ქმედება, რომ გარკვეული პირის დანაშაული ამ შემთხვევაში დაფარული ყოფილიყო და თუ არა დაზარალებული მხარი ზაზა სარალიძეს აი ეს არაადამიანური ბრძოლა, რაც ჩვენ ვნახეთ, რა თქმა უნდა, არ იქნებოდა ეს საქმე ბოლომდე მიყვანილი. 2017 წლის 1 დეკემბერს ხორავას ქუჩაზე დატრიალებული სისხლიანი ტრაგედიის შემდეგ პროკურატურა ლევან დადუნაშვილისა და დავით სარალიძეს განზრახ წინასწარი შეცნობით მკვლელობის გამო გამამტყუნებელი განაჩენის გამოტანას მხოლოდ 2 მოზარდისთვის ითხოვდა. თუმცა პირველი ინსტანციის სასამართლომ პროკურატურის ეს მოთხოვნა არ დააკმაყოფილა და ლევან დადუნაშვილის მკვლელობის გამო გუგა ბარბაკაძეს 10 წელი და 6 თვე მიუსაჯა. ხოლო გიორგი ჯანაშიას 9 წლითა და 9 თვით პატიმრობა დავით სარალიძის არა მკვლელობის, არამედ მკვლელობის მცდელობისთვის შეუფარდა. ამართლეს ორივეა მათი და
ამ განაჩენით გამოვიდა, რომ პროკურატურამ დავით სარალიძის მკვლელის დადგენა ვერ მოახერხა. არასწორი კვალიფიკაციის, არასწორი გამოძიების, არასწორი სასამართლო განაჩენის გამო, აი კიდევ უფრო დიდი ბუნდოვნება ამ საქმეში. თქვენ წარმოიდგინეთ, მაშინ, როდესაც ასეთი პოლიტიკური ტემპერატურა ძალიან მაღალი იყო, 41-ს გადააჭარბა მეთქი ვიძახი, როდესაც ქუჩაშია გამოსული მთელი საზოგადოება, საინფორმაციო შიმშილში მოქცეული საზოგადოება და ინფორმაცია არ აქვს სწორად, აი ესე დროს მოსამართლე არ ეშიძეს, რომ ზუსტი კვალიფიკაცია მიეცა ჯანაშიას მოქმედებსაც, რა ამბავი არ ტყდებოდა ქვეყანაში. წარმოიდგინეთ, ახლა ჯანაშია, რომ მოსამართლეს ეღიარებია, რომ ის მოქმედებდა აუცილებელი მოგერიების ფარგლებში. წარმოიდგინეთ, რა მოხდებოდა ქვეყანაში. პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილებები სააპელაციოში შეიცვალა. მოსამართლეთა კოლეგიამ გუგა ბარბაკაძის სასჯელის ზომა 9 თვით გაუმკაცრა და 11 წელი და 3 თვე მიუსაჯა. ანალოგიური სასჯელი შეეფარდა გიორგი ჯანაშიასაც, რომელსაც ბრალის კვალიფიკაცია შეუცვალეს და მკვლელობის მცდელობის ნაცვლად დავით სარალიძეს განზრახ ჯგუფურად მკვლელობაში ცნეს დამნაშავედ. ბრალის დადგენილებაში სიტყვა ჯგუფურის გამოჩენა სამართალდამცავებს ახალი დამნაშავების გამოვლენას ავალდებულებდა. შესაბამისად, განაჩენის გამოცხადებიდან მეორე დღეს მიხეილ კალანდიაც დააკავეს. პარალელურად კალანდიას საქმისა უზენაეს სასამართლოში იხილებოდა გენერალური პროკურატურის საკასაციო საჩივარი, რომლითაც ის თხოვდა უზენაეს სასამართლოს სარალიძის მკვლელად მიეჩინიათ გუგა ბარბაკაძე. ფატალური შედეგი გამოიწვია მე-11 ჭრილობა. ესე გუგა ბარბაკაძე მიაჩნდა, რომ მე-11 ჭრილობა გუგა ბარბაკაძის მიერ არის მიყენებული. პარალელურად მიხეილ კალანდიას აპატიმრეს პოლიტიკური პარტიების ზეგავლენის შედეგად და იგივე დროებით საპარლამენტო კომისიის ზეგავლენის შედეგად აპატიმრეს და ეუბნება, რომ მიხეილ კალანდია ცანით ბრალდებულად ამ საქმეში. ანუ მიხეილ კალანდიას აბრალებს იგივე მე-11 ჭრილობის მიყენებას. ესე იგი შეიძლება ერთი და იგივე ჭრილობა ორ ადამიანს გამოძიებით დადგენილი იყო, რომ მოზარდებს შორის ჩხუბის დაწყების შემდეგ დავით სარალიძემ ფარდულში გიორგი ჯანაშიას შეათრია. ერთ-ერთი მოწმე თავიდანვე ამბობდა, რომ ჯანაშიას დასახმარებლად ფარდულში გიორგი მენაბდე და მიხეილ კალანდია შევიდნენ. მისივე განმარტებით მენაბდე სარალიძის მარჯვნივ, ხოლო კალანდია მარცხნივ იმყოფებოდა და ორივე მათგანს ხელში რაღაც ნივთი ეჭირა. არ გამოჩნდა კალანდიას როს ნივთისფერი, უბრალოდ დავინახე ხელში რაღაც ეჭირა. და მენაბდის ფერი გააჩია? კი, იმიტომ რომ შედარებით ახლოს მედგა. ის ვერცხლისფერი ნივთი, რომელიც გვეცადეთ რომ მენაბდე რომ უთხრამდა, სარალიძეს ამ ნივთის მეორე მხარე თუ ჩანდა. ანუ ალბათ ტარი დავინახე, მეორე მხარე არ დამინახავს. სარალიძეს 12 ჭრილობა აქვს მიყენებული. ადვოკატი ზურაბ თოდუა ამბობს, რომ სასიკვდილო მე-11 ჭრილობა იყო, რომელიც დავით სარალიძეს მარჯვენა მხრიდან აქვს მიყენებული. ამის გაკეთებას კი მისი დაცვის ქვეშ მყოფი ფიზიკურად ვერ მოახერხებდა. ამ ჭრილობის მიყენება კალანდიას მდგომარეობიდან გამორიცხული იყო. ეს შესაძლებელი იყო მხოლოდ და მხოლოდ იმ ძალის მიერ, რომელიც სარალიძეს ედგა მარჯვენა მხარეს. არც ერთი მოწმე არ ადასტურებს კალანდიას მარჯვენა მხარეს დგომას, იგი მხოლოდ მარცხენა მხრიდან ეკაჩებოდა სარალიძეს. ეს არის და ეს. ვინ ედგა მაშინ მარჯვენა? მენაბდე ედგა მათ, მეტი არა. თავდაპირველ ვარაუდს იმის თაობაზე, რომ მისი შვილის მკვლელობაში მიხეილ კალანდიაცა და გიორგი მენაბდეც მონაწილეობდა, ზაზა სარალიძეც გამოთქვამდა. თუმცა მოგვიანებით მან მოდლის შიო მენაბდის შვილის მიმართ კატეგორიული ტონი შეარბილა. მესმის რომ თქვენ არ გსურთ ეს ღია ლაპარაკი ამ თემაზე, თუმცა გამორიცხავთ რომ მას ფარველობდნენ იგივე სასულიერო პირები, რადგან ის სასულიერო პირის შვილია. არა, აგას ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ აქ ფარველები ვინც არიან ძირითადად სუბელიან თავის პროკურატურიან და თავის სისტემიან. განსაკუთრებულ ინტერესს ამ მოზარდის მიმართ არც გამოძიება იჩენს. არადა ფარდულში ატეხილ დანების ტრიალში ისიც კალანდიასა და ჯანაშიას მსგავსად მონაწილეობდა. დავით სარალიძეს ჭრილობები მიყენებული აქვს არა მარტო ერთ მხარეს, როგორც ისინი ცდილობენ რომ წარმოაჩინონ, არამედ ირგვლივ აქვს მიყენებული წინაც, მარჯვენა და მარცხენა მხარესაც ორი აქვს მიყენებული. შესაბამისად, თუ წარმოვიდგენთ აი ამ ჭრილობების ხასიათს, შეგვიძლია დარწმუნებული ვიყოთ, რომ ყველა იმ მხარეს, რომელ მხარესაც ეს არასაწინააღმდეგოები იდგნენ, აქვს ჭრილობები მიყენებული. კალანდიას პროცესების პარალელურად უზენაეს სასამართლოში ბარბაკაძისა და ჯანაშიას ადვოკატები მათი დაცვის ქვეშ მყოფებისთვის საპროცესო შეთანხმებების გაფორმების დეტალებს განიხილავდნენ. საბოლოოდ ისე მოხდა, რომ გიორგი ჯანაშიამ დავით სარალიძეს განზრახ ჯგუფურად ჩადენილი მკვლელობა აღიარა და გამოძიების მტკიცებით პროკურატურას უმნიშვნელოვანესი ცნობები მიაწოდა, რის გამოც შეღავათები მიიღო. მან ისაუბრა მთელი დეტალებზე, თუ როგორ განვითარდა მოვლენები, თუ რა მოხდა ჩხუბის შემდეგ, ვინ სად წავიდა და ასე შემდეგ. ყველა მისი ჩვენება შინაარსობრივად შესაბამისობაშია, მას არც ერთ ეტაპზე განსხვავებით
სხვა პირებისაგან, თუნდაც მიხეილ კალანდიასგან არ შეუცვლია ჩვენება. მან მოაწოდა, როგორც უკვე გითხარით, მნიშვნელოვანი ინფორმაცია გამოძიებამ ასე ჩათვალა და შესაბამისად მის მიმართ გამოყენებული იქნა საპროცესო შეთანხმებით გათვალისწინებული პირობები. მას 11 წლითა და 3 თვით პატიმრობის ნაცვლად 8 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. გიორგი ჯანაშია უკვე 2 წელია ზის. შესაბამისად ის ციხეს 2021 წელს დატოვებს. ბავშვს ათქმევიეს, რომ თურმე მას განზრახული ჰქონდა სარალიძის მკვლელობა. აქ მიიღო პროკურატურამ რა? ესე იგი ფაქტობრივად დღეს მკვლელი ყავს როგორც ასეთი და მკვლელი თუ არსებობს, მაშინ არსებობს მისი დამხმარე, თანამსრულებელი და ასე შემდეგ. კალანდიას ვერ გაასამართლებდნენ მკვლელობის ბრალდებით, რადგანაც არ არსებობდა მკვლელი საქმეში. აქედან გამომდინარე პროკურატურის ყველაზე საკუთარ თავს გაუკეთა მან საპროცესო შეთანხმება, როდესაც ჯანაშიასთან მიაღწია იმას, რომ მას აღიარებია დანაშაული. კალანდიამ დანაშაული არ აღიარა და ემზადება ჯერ საქართველოში, ხოლო თუ ვერაფერს გახდა მოგვიანებით ევროპულ სასამართლოში ამტკიცოს საკუთარი უდანაშაულობა. დაზარალებული მხარე კი მიიჩნევს, რომ თუ ამ საქმეზე ობიექტური ჭეშმარიტება ამ დრომდე არ არის დადგენილი, საგამოძიებო უწყებების არაკომპეტენტურობასთან ერთად ლომისწილი სწორედ კალანდია სუბელიანის ოჯახებსაც მიუძღვით, რომლებმაც მტკიცებების განადგურებისა თუ სხვადასხვა ფორმებით გამოძიებისთვის ხელი შეშლის პარალელურად ვერასდროს გამოძებნეს საკუთარ თავში იმის ძალა, რომ 2017 წლის 1 დეკემბერს ხორავას ქუჩაზე განვითარებულ ტრაგედიაში საკუთარი დანაშაულიც ეგრძნოთ და გამოძიებისთვის ან თუნდაც სასამართლოსთვის გულწრფელად სრული სიმართლე ეთქვათ. ზუსტად ერთი კვირა რჩება ხელისუფლებას და ოპოზიციას იმისთვის, რომ საპარლამენტო არჩევნების სისტემასთან დაკავშირებით შეთანხმებას მიაღწიონ. თუ 9 აგვისტოს პარლამენტში განსახილველად არ შევა ახალი სისტემის კანონპროექტი, ოქტომბრის არჩევნები ისევ ძველი პრინციპით ჩატარდება. დღეს ქართულმა ოცნებამ ბიძინა ივანიშვილის მონაწილეობით შეხვედრა გამართა ოპოზიციასთან, სადაც განაცხადა, რომ მისი შეთავაზება საბოლოოა და განხილვას აღარ ექვემდებარება. ოპოზიცია კი ამ ვარიანტზე დათანხმებას არ აპირებს. დასავლეთი ამ დროს აკვირდება, როგორ მიმდინარეობს პროცესი. დღევანდელ შეხვედრას ჩვენი მხრიდან დააკვირდა თეა ადეიშვილიც და ის ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. თეა, საღამოშვიდობის. შეიძლება თუ არა ითქვას აქედან გამომდინარე, რომ გარკვეულწილად მოლაპარაკებები ჩიხშია შესული, იმიტომ რომ ორივე მხარე ამბობს, რომ ოცნება ამბობს, რომ აღარ გადახედავს ამ საბოლოო ვარიანტს, ოპოზიცია ამბობს, რომ ამ ვარიანტს არ მიიღებს. არის თუ არა უკვე მოლაპარაკებები ჩიხში თუ ერთი კვირის განმავლობაში შეიძლება კიდე რამე შეიცვალოს? გიორგი, ჩვენ ამ პროცესს არა მხოლოდ დღეს, არა მხოლოდ ჩვენი პროფესიიდან, არამედ მოქალაქეობრივი ვალიდან გამომდინარე, უკვე რამდენიმე თვეა პერმანენტულად და ინტენსიურად ვაკვირდებით და ფაქტია, რომ დღეს საქართველოს პოლიტიკური რეალობა იმდენადაა ჩიხში შესული, რომ ქართველი პოლიტიკოსები, ხელისუფლების და ოპოზიციის წარმომადგენლები ერთმანეთს უცხოელი შუამავლების გარეშე აღარ ესაუბრებიან. იმისთვის, რომ მოლაპარაკებათა რაუნდი თუნდაც არაოფიციალურ ფორმატში გაგრძელდეს, საქართველოში აკრედიტებული ელჩები და დიპლომატები იძულებულნი არიან ქართველი პოლიტიკოსები ხან ლანჩზე და ხან საუზმეზე დაპატიჟონ. დღეს სწორედ აი ამ ზეწოლის გამო შეიკრიბა მორიგჯერზე უმრავლესობა ბიძინა ივანიშვილთან და პრემიერ გახარიასთან ერთად როსტომ მეფის სასახლეში, სადაც კიდევ ერთი საბოლოო გადაწყვეტილება მიიღეს. უნდა შეგახსენოთ, რომ ასეთი საბოლოო გადაწყვეტილება ამ თვეების განმავლობაში რამდენიმე იყო. დღევანდელი წინადადება კი ასეთია. ქართული ოცნება მზად არის დააწესოს 40%-იანი ჩამკეტი ხელისუფლების დასაკომპლექტებლად. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ რომელიმე პარტია ვერ გადალახავს 40%-იან ზღვარს, მას არ ექნება უფლება სრულად დააკომპლექტოს მთავრობის შემადგენლობა მომავალი საპარლამენტო არჩევნების შემდეგ. ქართული ოცნება ასევე აცხადებს, რომ მზად არის მაჟორიტარული მანდატი 40 ოლქამდე დასწიოს, შესაბამისად 150 კაციან პარლამენტში პროპორციული სიით მხოლოდ 110 დეპუტატი შევა. რა თქმა უნდა, ამას ყველაფერს მოყვა კომენტარები და ჟურნალისტების კითხვაზე აპირებენ თუ არა ოპოზიციის შეთავაზებას გაათავისუფლონ პოლიტპატიმრები. ქართული ოცნება ნიშნის მოგებით პასუხობს, რომ ქვეყანაში პოლიტპატიმრები არ გვყავს. ხოლო მას, ვინც ამ წინადადებას არ დაეთანხმება, მოუწევს თვითონ აგოს პასუხი საერთაშორისო თანამეგობრობის წინაშე, ამბობს პარლამენტის თავმჯდომარე არჩილ თალაკვაძე, რომელიც 2 კვირის წინ ჯერ კიდევ ვაშინგტონიდან პოლიტიკური ფანჯრის დახურვაზე საუბრობდა.
ეს მონაცემებით შეთანხმება ობიექტურად შესაძლებელია იმ პოლიტიკურ პარტიას, რომელიც ხელშეუშლის ამ შეთანხმებას და დაბლოკავს ამ შეთანხმებას, მოუწევს, რომ საზოგადოებას და ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს აუხსნას თუ რა იყო ეს რეალური მიზეზები და мотиваცია, რომელიც შესაძლოა შეთანხმებისათვის ხელისშემშლელი გახდეს. არსებითად იცვლება მაჟორიტარული არჩევნების საქმე და ზოგადად პრინციპულად იცვლება სურათი, მაგალითად, მთელი სამცხე-ჯავახეთი იქნება ერთი მაჟორიტარული საარჩევნო ოლქი. ჩვენ ვფიქრობთ, მინიმუმ 40. შესაბამისად დარჩება რაციონალური რაოდენობა და ამავდროულად ჩამკეტი უზრუნველყოფს იმას, რომ მიღწეული იქნება, ასე ვთქვათ, ოპოზიციის, დაცული იქნება ოპოზიციის ინტერესი. ჩვენ და ვივარაუდოთ იმ შემთხვევაში თუ ცოტა პასუხისმგებლობას მაინც გამოიჩენს ოპოზიციური სპექტრი, რომ შეთანხმება შედგა და მაქსიმალური თეორიული დრო არის 9 მარტი, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში უკვე თეორიულადაც კი ვეღარ ვასწრებთ შესაბამის ცვლილებების მიღებას და თუ ისინი არ წამოვლენ ამაზე, მაშინ მოუწევთ მათ განმარტება მიცეს საზოგადოებას, რატომ თქვენ უარი იმ რამდენიმე გვარ დამზღვევ მექანიზმზე და რაც გამორიცხავს იმ წუხილს, რაც მათ გაახმოვანეს ბოლო დღეების განმავლობაში. ჩვენი მხრიდან ეს არის ხელისუფლების სამართლიანი, პრაგმატული და ოპტიმალური პირობები აცხადებენ სახელისუფლებო პარტიიდან, მაშინ როცა ოპოზიცია ამბობს, რომ ეს არის მორიგი ვირეშმაკობა და ისინი არ აპირებენ მორიგ ჯერზე მოატყუებინონ თავი მთავრობას, არა მხოლოდ ოპოზიცია, არამედ მთელი საზოგადოება. დღეს ოპოზიციური პარტიები ერთხმად ამბობდნენ, რომ არ არიან თანახმა იმ წინადადებაზე, რომლითაც პრინციპში არაფერი არ იცვლება, თუნდაც არაფორმალური მეორე რაუნდის მოლაპარაკებების გამართვის შემდეგ და ამაზე საუბარი და ამის შესახებ ისინი ინფორმირებული იყვნენ ელჩებთან და დიპლომატებთან საუზმის დროსაც კი. დინამიკასაც ხონა შევხედოთ, ჯერ საერთოდ რა მოლაპარაკებაა ეს კრიმინალები ეროვნ. მერე მოლაპარაკება, მაგრამ 63-66 საკონსტიტუციო საერთოდ ვერ იქნებოდა. საჯარო განცხადებები იყო. მერე 150-ზე 50 არის ოპტიმალური. ეხა 40-ია ოპტიმალური და აი 20 არ შეიძლება თურმე. და ისე ელემენტარული არითმეტიკა ის 40 2-ზე იყოფა. აი რამხელა ოლქებს ეხა აკეთებენ, გაყონ ის 2-ზე. ანუ გაადიდონ ორჯერ და გააკეთონ ეგ ოლქები. ამ მეთოდებით ბრძოლა არ შეიძლება რომ ვინმეს გაუვიდეს. წარსულში იყო პრობლემები, ეხა ეს პრობლემები გაასმაგდა ამ კაცის პირობებში, რომ ესე რომ არ მომწონხარ და ამიტომ დაგიჭერდა, თუ ისე არ მოიქცევი პოლიტიკურად, როგორც მე მინდა არ მაწუხებ, დაგიჭერდა, ამით ის ხებს დავაშინებ და ჩემ ჯგუფებს შექმნი ძალადობის და იმათ ხელს დავაფარებ. და სხვებს კიდე 8 წლიან ციხეს დავემუქრები. აი ეს არ შეიძლება რომ გაუვიდეს და ეს პრაგმატულად არ უნდა გაუვიდეს, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ ეს არჩევნები, რომელიც მოდის, რომელშიც ის დამარცხდება, იყოს ნაკლებად სარისკო ქვეყნისთვის. მან თვითონ არ დაუშვას ისეთი კატასტროფული შეცდომები, ბრიყვული, რომ თავი დაიღუპოს ბოლომდე და ქვეყანა დააზიანოს, რაც ნაწილობრივ უკვე გააკეთა. იცით რა მაკვირვებს, რომ დღეს გამოვიდნენ და არაფერი ახალი არ უთქვამთ ამ ადამიანებს. 40%-იანი ნიშნულიო, ეს 150-ზეც არისო, 110-40-ზეც არისო, მაგრამ საბოლოო ჯამში რა არის, იცით, რომ 31% 40%-ად უნდათ რომ გაასაღონ, 35 51-ად და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ხა მათემატიკა მათზე კარგად ვიცით რა. ცოდნაც არანაკლები გვაქვს თუ მეტი არა ამ ადამიანებს. აქედან გამომდინარე, არც თავს მოვატყუებიებთ და რაც თავარია, არც საზოგადოებას მოვატყუებიებთ იმ რეალურ გარემოს და ვითარებაზე, რაც არის. ჩვენ ამას ყველაფერს ხარს ვერ დაუჭერთ. ძალიან კონკრეტული პასუხია. ძალიან კარგად იციან, სად არის ის ზღვარი, სადაც მხარდაჭერა შეიძლება იყოს. ეს არის პოლიტიკური ვაჭრობა და გაურკვეველი ბუღალტერია, რომელსაც ხელისუფლება ახლა თავისი ხრიკებით ტენის ოპოზიციას, ამბობენ ოპონენტები, ხელისუფლების ოპონენტები და აცხადებენ, რომ არანაირ მოლაპარაკებას აზრი არ ექნება, თუ არ შესრულდა ერთი და მთავარი პირობა, უპირობოდ გათავისუფლდნენ პოლიტიკური პატიმრები, რომელიც ქართულმა ხელისუფლებამ სწორედ პოლიტიკური ნიშნით გამოარჩია. საუბარია ბესიკ თამლიანზე, საუბარია ირაკლი ოქრუაშვილზე, გიორგი რურუასა და გიგი უგულავაზე. თუმცა, როგორც უკვე მოგახსენეთ, ხელისუფლება არ აღიარებს მათ პოლიტიკურ პატიმრებად. ოპოზიციის პოზიცია კი ასეთია. ნებისმიერი შეთანხმება ასევე უნდა მოიცადეს შეთანხმებას პოლიტპატიმრებთან დაკავშირებით, რომ აღნიშნული პოლიტპატიმრები უნდა გამოვიდნენ საპყრობილეებიდან და ასევე უნდა შეწყდეს დევნა იმ ადამიანების წინააღმდეგ, ვინც ცალსახად პოლიტიკური ნიშნით იდევნებიან. 20 ივნისის მერე ყველა პოლიტიკურად დაპატიმრებული ადამიანი უნდა განთავისუფლდეს. ჩვენ ხო ნორმალურ ქვეყანაში გვინდა ცხოვრება, არა და არა პოლიტიკური დევნის პირობებში. რომც მიიღონ ისეთი მოდელი, რომელიც მოთხოვნილი გვაქვს,
და რომელსაც შეიძლება ხმავინმე მიცეს კიდევაც მე მაგალითად მაგრამ თუ პოლიტპატიმრებს არ უშვებენ ეს არ არის შეთანხმება და ეს არის ნორმალიზაცია და ვერავის ვერ მოატყუებენ ვერც ქვეყნის შიგნით და ვერც ქვეყნის გარეთ როგორც ხედავთ, პოლიტიკური პროცესი საკმაოდ ღრმა ჩიხშია შესული, დარჩენილია მხოლოდ ერთი კვირა და სავარაუდოდ რამდენიმე საუზმე, რომ საბოლოო გადაწყვეტილებას და კონსენსუსს მიაღწიოს ოპოზიციამ და ხელისუფლებამ. საერთაშორისო პარტნიორები ამბობენ, რომ კონსენსუსის გარეშე დაიწყება ფიქრი, სერიოზულად დაიწყება ფიქრი სანქციებზე. ნახოთ, იქნება ეს კონსენსუსი თუ უბრალოდ დარჩება ყველაფერი ისე, როგორც აქამდე იყო. დიდი მადლობა თეა ადეიშვილი გვერდთხოვდა პირდაპირ ეთერში. როგორ ფიქრობთ, რას უნდა ნიშნავდეს ის, რომ ბიძინა ივანიშვილი ფაქტობრივად დამოუკიდებელი საქართველოს პირველი ხელმძღვანელია, რომელსაც რუსეთი არ ებრძვის, რომლის წინააღმდეგაც არ იყენებს მრავალჯერ გამოცდილ ხერხებს, იქნება ეს სამხედრო ბუნტი, ტერაქტები თუ ომები. წარმოიდგინეთ, შევარდნაძე რომ შევარდნაძეა, იმასაც კი არაც და რუსული ტერაქტები და ომები. აღარ ვლაპარაკობ ზვიად გამსახურდიასა და მიხეილ სააკაშვილზე, რომლებსაც რუსეთმა თავისი ზეწოლის ინსტრუმენტების სრული არსენალი დაცალა. ბიძინა ივანიშვილი ერთადერთია, რომელიც აგერ უკვე მერვე წელია რუსეთისგან ნაჩუქარი მშვიდობით სარგებლობს, რაც მხოლოდ ერთზე მიუთითებს. მსგავსი მეთოდებით მას ზეწოლა რუსეთს უბრალოდ არ სჭირდება, იმიტომ რომ ისედაც მშვენივრად აკეთებს რუსულ საქმეს. კრემლსაც გარანტირებული აქვს ივანიშვილის მხრიდან სიმშვიდე და ხელშეუხებლობა. გავრილოვის ღამე ვერ გათვალეს უბრალოდ და გაექცათ ხელიდან პროცესები მაშინ, თორემ წესით რუსეთის დეპუტატის საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში წამოსკუპებას ზუსტად ისევე მშვიდად უნდა ჩაევლო წესით, როგორ მშვიდადაც ცოცავი ოკუპაცია აგერ უკვე მერამდენე წელია მიმდინარეობს. ოკუპირებული ზონის გარშემო სოფლებში ახალი ღობეები და შემომღობველები რომ არ ჩნდებიან, იმით უფრო უნდა დაიძაბოთ. მადლობა რუსს, რომ ამ სტრესში არ გვაგდებს და დიდხანს არ გვალოდინებს. აგერ სულ ცხელი ამბავი, ღობე ერგნეთშიც გამოჩნდა. ამით მიწა კიდევ უფრო ნაკლები ხრჩება, სამაგიეროდ სტაბილურობის გრძნობა გვეუფლება. Мое первое место работы было КГБ СССР, внешняя разведка, и нас там воспитывали. სტაბილურობის გარანტორი რუსეთი ყოველთვის იყო სტაბილური ციკლით. შენ რომ ახალ ცხოვრებას გადაწყვეტდი და ხელისუფლებას იცვლიდი, ის ცოტა ხანს გაკვირდებოდა. შემდეგ კი ერთმანეთის მიყოლებით მოდიოდა და მოდიოდა. რამეს აგიფეთქებდა, აჯანყებას წამოიწყებდა, მერე დამხობას, ბოლოს ომს, რაც მეტი სისხლს დაღვრიდა სტაბილურობის გრძნობა გიმყარდებოდა. ეს ხომ ის ძველი რუსეთია, ასე კარგად ნაცნობი და ახლობელი. გამსახურდიამ გაიარა სრული წრე, რომელიც რუსეთს მეზობელი ქვეყნების მეთაურებისთვის აქვს შემუშავებული. ნეიტრალიტეტის მოკლე ზოლი, აჯანყების რამდენიმე მცდელობა, დამხობა, ომი და ბოლოს სიკვდილი. განზრახული მაქვს აქ ვიყო ბოლომდე და თუ საჭირო აქ მოუკვდები და აქ აქედან ფეხსადამსაც მოვა. რუსეთის ყველა მეზობელმა იცის, რასაც უნდა ელოდეს, მაგრამ ვიღაცები არ ეპოებიან, ან პერიოდულად ეურჩებიან. აი შევარდნაძე ხელისუფლებაში რომ მოსკოვის მხარდაჭერილი პუტჩის გვირგვინად მოვიდა, თავიდანვე ამ ორომ ტრიალში მოხვდა. არავინ იცის რა პირობით ჩამოვიდა 92 წლის მარტში, მაგრამ პოლიტბიუროს ყოფილმა წევრმა ზაფხულამდე რომ არ შეაბრუნა საქართველოს დსთ-ში, დამსჯელი რეჟიმი მისთვისაც ჩაიხტო. აუფეთქეს დროებით მიძინებული ომი შიდა ქართლში, რომელიც თავიდან გამსახურდიას გაუხსნეს. დაიწყეს ომი აფხაზეთში, იმერეთსა და სამეგრელოში სამოქალაქო დაპირისპირების პერიოდული წახალისებით. შევარდნაძემ წესით ყველაზე კარგად იცოდა თამაშის წესები, მაგრამ ურჩობა გააგრძელა. ჯერ ცხინვალის რეგიონის უდიდესი ნაწილის ჩამოჭირთა და რუსის ვითომ სამშვიდობოების დაკანონებით დასაჯეს. შემდეგ იგივე აფხაზეთში გაუკეთეს. და დარჩენილ საქართველოსაც წააგებდა კირზის ჩექმებში რომ არ ჩავარდნოდა მტერს და ბალტინის ტანკები არ შემოიყვანა დსთ-ში გაწევრიანების ფასად. Сам наш приход даже может быть без боевого и военного участия, он сам играет большую моральную, политическую роль. კიდევ დიდხანს იტრიალებს საფლავში შევარდნაძე, რადგან კიდევ დიდხანს ვერ შეთანხმდებიან მისი თანამემამულეები, შეეძლო თუ არა, ან როგორ ამ უბედურების აცილება. მაგრამ ლოგიკურად რუსეთი ორ ტერაქტს არ მოუწყობდა, თხემი ტერფამდე მისი კაცი რომ ყოფილიყო. Добрый вечер, здравствуйте. რეალებს ეს მოროდის სული ჩვენ ქვეყანაში თუ ჩვენ ქვეყნის გარეთ, რომელიც ვერ ისვენებს და რომელიც მას უსწნებს, როგორ აურიოს ქვეყანა და პოლიტბიუროს ყოფილი წევრის ლოიალობასაც ზღვარი ჰქონდა. მართალია 15 წლის დაგვიანებით, მაგრამ შევარდნაძემ ისტორიას საყურადღებო მოგონება დაუტოვა. ერთ-ერთმა ხელმძღვანელმა რუსეთის ფედერაციისა და ამერიკა სვანეთში გახდით ტერორისტული აქტის მეორე დღეს და ამერიკა და მითხრა ჯერ მომილოცა გადარჩენა და მე მითხრა რომ ძალიან გთხოვთ ნავთობის სადეზე და გაზის სადეზე ლაპარაკს თავი დაანებეთ იმიტომ რომ ეს თქვენ იცოდეთ რომ ჩვენი ქვეყნის ინტერესებშია.
რაკი პოლიტბიუროს წევრი იყო, ნებისმიერ მის სიტყვაში ეჭვი შეტანა შეგიძლიათ. ოღონდ იქამდე სანამ წყალგაუვალ ფაქტებს არ მიადგებით. ფაქტი კი ის არის, რომ ენერგომატარებლების ტრანსპორტირების პროექტები საქართველოსთვის ნამდვილად სტრატეგიული იყო და ნამდვილად ანგრევდა რუსულ გეგმებს კავკასიაში. იდეოლი არ იყო ამ პროექტების გატანა ბოლომდე. უამრავი წინააღმდეგობა ჰქონდა. გამიმეორებ, რომ ეს იყო ქვეყნის შიგნით, ქვეყნების შიგნითაც და ეს იყო ჩვენი ქვეყნების გარეთ. განსაკუთრებით ქვეყნის გარეთ. ჩაბნელებული და დაქცეული საქართველოს მეთაური ამერიკის პრეზიდენტთან ერთად რომ აწერდა ხელს ნავთობისა და გაზის ხელშეკრულებას დიდი ამბავი იყო. დიდი ამბავი იყო, რომ ამერიკის პრეზიდენტი 50 სხვასთან ერთად აწერდა ხელს საქართველოსთან რუსული ბაზების გაყვანის შეთანხმებას. ხო, რუსებმაც ასე იფიქრეს, დიდი ამბავიო და არ გაიყვანეს. რაც უფრო ადრე გაიგებს რუსეთი ამას, რუსეთი ძალიან საჭიროა საქართველოს მით უგედესია მათთვისაც და ჩვენთვის. გონი მართლა მოგენატრებათ მამათი. სანახევრო ხუმრობისთვის მაინც იმ ძალიან შორეულ 90-იანებში. First of all, when are we going to become members of NATO? რუსის გვერდის სავლით ჩევარნაძეს არც სეპარატისტებთან დიალოგი გამოუვიდა, ვინც ცადა ყველა დაისაჯა. კაცმა რომ თქონს დიალოგი არც რუსეთის მონაწილეობით შედგა, კი ისევ რუსს არ უნდოდა. გამსახურდია შემდეგ შევარნაძემაც სრულად გაიარა წრე, რომელიც რუსეთს არასასურველი ქვეყნების მეთაურებისთვის აქვს არსენალში. უბრალოდ ბედი ჰქონდა, რომ აფეთქებებს ცოცხალი გადაურჩა. მაგრამ საბოლოო ჯამში მის წასვლაში როლი მოსკოვსაც ჰქონდა. პუტინის გამოგზავნილი იგორ ივანოვი უნდა ყოფილიყო გარანტორი, რომ საქართველოს როგორც იქნა დამჯერი შეიქმნებოდა. როდის ჩადგა სააკაშვილმა ფეხი გამსახურდია შევარნაძის გავლილ წრეში, შეგვიძლია ვივარაუდოთ. ალბათ მალევე, რადგან 2005 წლიდან ქვეყანას ტერაქტების ტალღამ გადაუარა. სამიზნეები ჭკვიანურად იყო შერჩეული. გაზსადენი, ელექტროსადენი, პოლიცია, ამერიკის საელჩო. ხელმოწერა არ დაუტოვებიათ, მაგრამ ხელწერა უტყუარი იყო. გერეუ. იგორ ტამპერედა ტისიჩი ილის ედუარდ ამბროსიევიჩის შემდეგ ვლადიმერ ვლადიმეროვიჩი ვერც მიხეილ ნიკოლოზოვიჩს დაუმეგობრდა. არადა ქონის თავისი წილი ერთი პირობა სააკაშვილმას წაისვა. ოღონდ წინამორბედების მსგავსად ვერ მიიღო პასუხი. რას ურდა რუსეთს და რის ფასად საქართველოს სრული მორჩილების გარდა. რუსეთი დიდი ქვეყანაა, საქართველო პატარა, მაგრამ ლამაზი და სჯობს მას თავი დაანებონ. საქართველოს არ აქვს არავისთვის დასაცმობი მიწა. ვერც აფხაზეთსა და ვერც ყოფილ სამხრეთ ოსეთში ვერავინ მიიღებს მიწის ვერც ერთ კვადრატულ მეტრს. წავიდა და წავიდა წრეზე. სამხედრო ბუნტი, სამოქალაქო აქციები, ახალ-ახალი რუსული დანაყოფები შიდა ქართლსა და აფხაზეთში. ისევ ტერაქტები. ახლა თუ ძალიან გენატრებათ მამათი, შეგიძლია თქვათ, რომ სააკაშვილმა ყველაფერი გააკეთა მტრის ხატის შესაქმნელად. თუ ძალიანაც არ გენატრებათ, უნდა დაეთანხმოთ, რომ იმ 9 წელში ქვეყანა უბრალოდ ნაკლებად იტყუებდა თავს, მიხავდა მტრად და ვინ მეგობრად. სადაც შევარნაძე ნატოზე ერთი ნახევარხუმრობისთვის და ევროპისკენ გაჭიმული მილისთვის დაისაჯა, ნატოს კარზე სრული სერიოზულობით მობრახუნე სააკაშვილს, რომ კარგი დღე არ ელოდა, კი უნდა სწოდნოდა. ომით არ დაწყებულა და არც დასრულებულა. რუსი აღარ მალავდა, რომ ყველაფრის უკან იდგა, ოღონდ გაუჭირდა აღიარება, რას ურდა საქართველოსგან. უეცრად გამოჩენილმა რუსის მილიარდერმაც ესა იტაცა, მხოლოდ რიტორიკის შეცვლა საჭირო და ყველაფერი მოგვარდებაო. მე არ მგონია და ვერ ვიჯერებ, რომ რუსეთის სტრატეგია არის მეზობელი ქვეყნების ტერიტორიების დაპყრობა და ოკუპაცია. მე ამის არ ამჯერა, მე ფიქრობ, რომ ის რაც მოხდა და განვითარდა, ახლა მის ანალიზს არ დავიწყებ, ძალიან ბევრი გაუგებრობა იყო ორივე მხრიდან. მოსკოვს, ცხინვალს, სოხუმსა და თბილისს უეცრად ერთი სალაპარაკო გაუჩნდათ. როგორ დაიწყო ომი საქართველომ და აღარ დაუტოვა გამოსავალი რუსეთს. პირველად მრავალი წლის განმავლობაში პუტინმა კეთილი სიტყვა გამოიმეტა. ივანიშვილთან შეხვედრის გამო არავის მოუმართავს, მაგრამ ამას არ გამოურიცხავ. არ ვიცნობ ბატონ ივანიშვილს, როგორც ვიცი, ბიზნესი ჰქონდა რუსეთში, მაგრამ პოზიტიურ სიგნალებს ვიღებთ და მზად ვართ ვუპასუხოთ. უკვე ვპასუხობთ. სიგნალებს რომ იღებს პრობლემაც ეგ არის. ივანიშვილისა და მისი ფორმალური მემკვიდრეების პირადი წარმომადგენელი პუტინის პირად წარმომადგენელს რომ ოქმებისა და მოწმეების გარეშე სრულად შეუზღუდავე მანდატით ხვდება ერთი სიგნალია. მეორე, მესამე, მეოთხე და მე-1000 სიგნალი და პრობლემაა რომ ივანიშვილმა შეასრულა ლამის ერთადერთი საარჩევნო დაპირება. ნებით თქვა უარი ნებისმიერ პოლიტიკურ აქტივობაზე, რომელიც დასავლეთთან თანამშრომლობასა და რუსეთის შესაძლო გაღიზიანებას იგულისხმებდა. ამიტომაც არ ერიდებიან მისიანები აღიარებას, რომ ანაკლიის სპორტიც რუსის წინააღმდეგობის გამო ჩააგდეს. ხშირ შემთხვევაში ნორმალურად არ ვაფასებთ ამ საფრთხებს და ამ საფრთხების აღშეფასება და ზერელობა გონია პროდასავლურობის დამტკიცების ერთ-ერთი ყველაზე გამოხატული ფორმა. თუ რუსეთს ესე იგი საერთოდ არ გაიხედა ვიგეთ მაშინ ისეთი დასავლელი ხარ, რომ საერთოდ შეიძლება ესე იგი შუმანი გადაბრუნდეს საფლავში იმდენად ევროპელი ხარ, აი ესეთი მიდგომები რაღაცა პრიმიტივიზმი მე არ მინდა და
საქართველოსთან ახმა ნებისმიერი დათმობისთვის ოღონდ რუსეთმა დაარღვიოს ტრადიცია და ივანიშვილს არ შეუქმნას პრობლემები. არ მოუწყოს აჯანყება, არ დაუწესოს ემბარგო, არ აუწიოს წარბი. ამისთვის თუნდაც მთელი კონგრესი და ევროპარლამენტი წერად იქცეს და ოცნებას საკუთარი შვილებისთვის მოუწიოს თვალების დათხრა კომუნისტისა და პრავოსლავნიკის სერგეი გავრილოვის შეურაცხყოფისთვის. ჯერჯერობით ივანიშვილმა ნამდვილად აჯობა ყველა წინამორბედს. გახდა ერთადერთი, ვისაც რუსეთი არ ერჩის. ეს კი უკვე დიდი მხარდაჭერაა და დიდი საფიქრალი. თუ მოსკოვი შენს საქმეში საერთოდ არ ერევა, ზუსტად სწოდნია, რომ მისი ეს საქმე უმისოდაც შენივე ხელით კეთდება. და როგორც ჩანს კეთდება წარმატებით და ამიტომაც არ კიდევს ხელს. სტადიონი თბილისის შუაგულში, სადაც ახალგაზრდებს ქართველებისთვის ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ და საყვარელ სპორტში, რაგბიში უნდა ევარჯიშათ და ეთამაშათ, არ აშენდება. მიწა, რომელიც თავის დროზე რაგბის კავშირს ზუსტად ამ მიზნით და ვალდებულებით გადაეცა, რომ ზიურის პარკის თავზე რაგბის სტადიონი აშენებულიყო, კავშირმა მშენებელ კომპანიებს გადასცა და სტადიონის ნაცვლად იქ მორიგი საცხოვრებელი კორპუსები ჩადგება. თითქოს ისე საკმარისი არ იყოს ის ბეტონის ზედახორა, რომელიც დედაქალაქის შუაგულში უკვე ისედაც ხდება. რაგბის კავშირმა მიწის სანაცვლოდ უკვე მიიღო მილიონი და კიდევ მილიონების მიღებას ელოდება. საინტერესოა, რაში იხარჯება ეს მილიონები. და თუ თანხა ბოლო თეთრამდე ისევ რაგბის მოხმარდება, მაინც გასარკვევია, რამდენად თანაფარდი იქნება ფულით მიღებული სარგებელი იმ სარგებელთან, რომელსაც თბილისის ცენტრში სტადიონი მოუტანდა ახალგაზრდებს. ინფორმაცია ცნობილი გახდა სახელმწიფო აუდიტის დასკვნიდან, რომელმაც დროზე ადრე გაჟონა ინტერნეტში. დოკუმენტის გამოჩენა საეჭვოდ დაემთხვა რაგბის კავშირში პრეზიდენტის არჩევნებს. ერთ-ერთი კანდიდატი, მოქმედი პრეზიდენტი გოჩა სვანიძეა, რომლის დროსაც მოხდა ხსენებული მიწების გასხვისება. მისი კონკურენტი კი ქართული ოცნების დეპუტატი ირაკლი აბუსერიძეა. პრეზიდენტის არჩევა უკვე ორჯერ ჩავარდა, რაც უპრეცედენტო შემთხვევაა. ერთმანეთს ოცნების ყოფილი ფავორიტი და ოცნების მოქმედი დეპუტატი ებრძვიან შესაბამისად და გასაკვირი არაა, რომ გადაწყვეტილება მარტივი მისაღები არ იქნება. ამ ტერიტორიაზე 23 წლის წინ რაგბის მოედანი უნდა აშენებულიყო, მაგრამ გავიდა წლები და აქ ფეშენებელური საცხოვრებელი კომპლექსი შენდება. აქ რაგბის მოედნის ნაცვლად საცხოვრებელი კომპლექსი იმიტომ იქნება, რომ რაგბის კავშირმა ეს ტერიტორია გაყიდა. ნაკვეთის გაყიდვის ამბავი რაგბის კავშირის ორჯერ ჩაშლილი ხმაურიანი არჩევნების დროს გაირკვა, როდესაც ერთ-ერთმა კანდიდატმა პარლამენტარმა ირაკლი აბუსერიძემ ის კონკურენტის რაგბის კავშირის მოქმედი პრეზიდენტის გოჩა სვანიძის წინააღმდეგ გამოიყენა. აუდიტის დასკვნიდან ვიმსჯელოთ შედეგები. ჯერ გამოვიდეს რაგბის ოჯახს პასუხი გასცეს აი ფულის ჭამაზე პირდაპირ ვიტყვი და იმ მიწების გაყიდვაზე და მერე ვილაპარაკოთ არჩევნებს. აბუსერიძემ ბრალდების გასამყარებლად არაოფიციალური გზით გავრცელებული აუდიტის დასკვნის სამუშაო ვერსია გამოიყენა. აუდიტორი წერს, რომ რაგბის კავშირს ქონების გასხვისების დროს უფრო მეტი სარგებლის მიღება შეეძლო. ჩვენ დავინტერესდით, რა მიწის ნაკვეთი გაყიდა რაგბის კავშირმა და რატომ. სანამ გოჩა სვანიძესთან ინტერვიუს ჩავწერდით, საარქივო დოკუმენტები შევისწავლეთ და გავარკვიეთ, რომ 1997 წელს რაგბის კავშირს ბზიურის ტერიტორიაზე მიწის ნაკვეთი მერიამ მართლაც რაგბის მოედნის ასაშენებლად გამოუყო და ეს ვალდებულება მალე უნდა შესრულებულიყო. დავიწყე მუშაობა ამ სახელოსნოში. ბზიურის პროექტი დაწყებული იყო მანამდე დაახლოებით 2 წლით ადრე. ირაკლი როსტომაშვილი ქალაქის ყოფილი არქიტექტორია. უფრო ადრე 80-იან წლებში ბზიურის გენგეგმაზე მუშაობდა და ახსოვს, რატომ უნდოდა აქ რაგბის კავშირს მოედნის აშენება. რაგბის კავშირი გააქტიურებული იყო, თუ არ ვცდები, 90-იანი წლების შუა პერიოდში და მათ უნდოდათ რომ გაეკეთებინათ აი ამ ტერიტორიაზე ისეთი მოედანი და რაც ჩვენთვის აბსოლუტურად მისაღები კი არა, ძალიან სასიხარულო იყო ამ საავტორო ჯგუფისთვის, იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო მზიურში გაკეთებულიყო, ასე ვთქვათ, მთელი ქალაქისთვის დასასვენებელი ზონა, სადაც იქნებოდა ხელმისაწვდომი, თქვათ, სპორტი, არა მარტო პროფესიულად ჩართული, თქვათ, ახალგაზრდებისთვის, არამედ ყველასთვის. გოჩა სვანიძე რაგბის კავშირის პრეზიდენტი 2016 წელს გახდა, მაგრამ 2000 წლიდან ის გამგეობის წევრი იყო და ძველი ამბები კარგად ახსოვს. მისი თქმით, მაშინ დონორმა მოედნის ასაშენებლად ფულის გამოყო, მაგრამ თანხა სხვა მიზნებს მოხმარდა. სოფლიო რაგბმა გამოყო ამაზე გრანტი, 180,000 ფუნტად არის შეფასებული სავარჯიშო მოედნის და ახალგაზრდული სარაგბო ცენტრის გაკეთება იქ. და 15,000 ფუნტი გამოყოფილი იქნა პირველი ტრანში.
ამაზე. არ არის. მოხმარდა ნაკრების საჭიროებას რა სოფლიო რაგთან ალბათ აი მაშინ და ხელმძღვანელობამ თვითონ დაალაგა ეს ურთიერთობა. 2009 წელს თბილისის მერიამ 20,000 კვადრატული მეტრიდან ნაწილი უკან დაიბრუნა და სანაცვლოდ რაგბის კავშირს გლდანში ახმეტელის მეტროსთან 11,500 კვადრატული ერთლარად მისცა. ბზიურის ტერიტორიაზე რაგბის კავშირს 9,000 კვადრატული მეტრი დარჩა. ორივე ნაკვეთი რაგბის კავშირმა გოჩა სვანიძის პრეზიდენტობის დროს დეველოპერულ კომპანიებს იმ პირობით მიხიდა, რომ აშენებულ კომპლექსებში საცხოვრებელ ბინებს და კომერციულ ფართებს მიიღებდნენ. გლდანში გოჩა სვანიძის თქმით მშენებლობამ დაიგვიანა და კონტრაქტის მიხედვით ფართის ნაცვლად რაგბის კავშირმა ამ ტერიტორიიდან $1 მილიონი უკვე მიიღო. გოჩა სვანიძეს ვკითხეთ, სად წავიდა ეს ფული და თუ შეისწავლა მისი ხარჯვის კანონიერება აუდიტის სამსახურმა. შეისწავლა თუ არა აუდიტის სამსახურმა და უნდა შეესწავლა თუ არა და მეც მაინტერესებს ეს $1 მილიონი დღეს სად არის? არა. არავითარ შემთხვევაში არც უნდა შეესწავლა, რა მე არ ვიცი რა შეესწავლა მაგათო, მაგრამ სად არის და საწესდებო მიზნებში არის წასული. უბრალოდ საინტერესო რა არის, იცით რომ დახარჯულია უკვე თუ ჯერ არ არის? არა, დახარჯულია თქვენ ჯერ ის მოგასწავ თავის დროზე ჩვენ ვართ წვავე დეფიციტის პირობებში, ჩვენ მასე ფულის დასადების საშუალებები სად აქვს? ოღონდ არ არის ეს წასული რა ადმინისტრაციის ხელფასებში ეხლა გეუბნებით. არც პრემიებში არ არის წასული. იგივეა სქემა ბზიურის მიმდებარე ნაკვეთზეც. რაგბის კავშირმა კონტრაქტის მიხედვით ჯამში 3,500 კვადრატული მეტრი საცხოვრებელი და არასაცხოვრებელი ფართი და 29 საპარკინგი ადგილი ანაგი დეველოპმენტისგან უნდა მიიღოს. თუ მშენებლობა აქაც დროულად არ დაიწყება, რაგბის კავშირს თანხის მოთხოვნის უფლება აქვს. სულ ჯამურად ეს გამოდის დაახლოებით $4 მილიონი. გოჩა სვანიძის თქმით, სხვა ვერც ვერაფერში გამოიყენებდნენ ბზიურის მიმდებარე ტერიტორიას, იმიტომ, რომ მას უკვე საცხოვრებელი ზონის სტატუსი ჰქონდა. როგორ უნდა გამოიყენოს რაგბის კავშირმა საცხოვრებელი და კომერციული ფართი და საპარკინგი ადგილები. გოჩა სვანიძემ ეს ჯერ ზუსტად არ იცის. ანუ გადაწყვეტილება ისე იქნა მიღებული, ჯერ სამომავლო გეგმები. ჯერ არა, იმას რას ვიზამთ, არა, ჩვენ ვიცით რომ აქედან რაგბის კავშირი მიიღებს თავის შემოსავალს საკმაოდ დიდს. შესაძლებელია თუ არა ეს ბინა მაგალითად გადაეცეს რომელიმე ვეტერანს. იმ შემთხვევაში გადაეცემა თუ ამას გადაწყვეტს რაგბის კავშირის. მაგრამ შესაძლებელია წესდება. ყველაფერი არის შესაძლებელი. თავიდან იყო პრობლემა რომ არ ქონდა რაგბის სტადიონი. ხო, საჭიროება იყო. ის პრობლემა ისევ დგას დღეს. საჭიროება სტადიონის რაგბის ყოველთვის არის. აი, რას გულისხმობ? მაშინ საერთოდ არ მქონდა. 1 მილიონიდან იქნებ ისევ სტადიონი უნდა აშენებულიყო. კითხვა რომ დავსვათ, აი მაყურებლის თვალით. თავდაპირველად ეს ქონება წარმოიშვა, შეიძლება იურიდიულად არის. გავიგე, მესმის იდეა იყო რომ ყოფილიყო მესმის ასაცმეუნები, ჩვენ დღესაც ვხარჯავთ ინფრასტრუქტურის გარკვეულ ნაწილზე, რაღაცას ვამატებთ იქ, რაღაცას ვაშენებთ ეს მით თანხებს. და ვალდებაში ისმოდა. არა აქვს სტადიონი ქალაქის ცენტრში და დადიან საათში. ქალაქის ცენტრში სტადიონი რომ არა აქვს, არც გქონდა, ისე ნუ შექმნის ვიღაცა რომ თითქოს ვიღაცას წავართვით ჩვენ მოედანი. მოედანი წავართვით კი არა, იმას ვეძებთ, რა ქვია. მიწის ნაგლეჯებს რო ეგება ბავშვები რაღაცით ვავარჯიშოთ. რაგბის კავშირის პრეზიდენტი თვლის, რომ აუდიტის სამსახურის დასკვნის გაჟონვა საეჭვოდ ემთხვევა არჩევნებს და აუდიტორებს მხოლოდ კავშირისთვის ბიუჯეტის მიერ გადაცემული ფინანსები უნდა შეემოწმებინათ. მან აუდიტის დასკვნის მისთვის გაგზავნილი ვერსიის შესწავლა რევიზორ ექსპერტს სთხოვა. მთელი ნეგატივი წასულია შემოწმების ანგარიში, მთელი ნეგატივი წასულია დღევანდელ ეროვნულ ხელმძღვანელობაზე. ანუ ის პერიოდი, როდესაც ბატონი გოჩა არ იყო პრეზიდენტი, იმგვარად არის განხილული თითქოს და მის დროს მოხდა. ის პერიოდის და სხვა პერიოდის. წერია რომ რაგბის კავშირს აქვს ეს დარღვევები, ეს დარღვევები, ეს დარღვევები. ჯერ ერთი არ არის სწორი, გავაანალიზეთ არ არის სწორი ესას. მაგრამ სწორიც რომ იყოს, მარტო ამ ეთიკაცის თუ ამ ხელმძღვანელების წილია აქ. საერთოდ რომელმა ვის ბოსტანში გადადიან, რას წერენ, რას კითხულობენ. აქ აუდიტის დასვლაში ხშირად არის ესეთი ჩამოტანები, სნოსკას ეძახიან რუსულად, რა რომ შენიშვნები, რომ ზემოდან ნუმერაცია მიცემული, აი აქ დაიხარჯა ამდენი და მერე ბოლოს არასაბიუჯეტო სახსრები. თუ არასაბიუჯეტო ვინ კითხავს, სად დაიხარჯა თქვენ? მე არა ვარ ანგარიშვალდებული აუდიტის სამსახურის. აი უფრო მეც გეტყვით. ანგარიშვალდებული ჩვენ არც სამინისტროს წინაშე არა ვართ და არც მთავრობის წინაშე არა ვართ. ჩვენი თანხების ხარჯვაზე. ჩვენ ვართ ერთმანეთის წინაშე ანგარიშვალდებული.
კოჩა სვანიძემ აუდიტის დასკვნა გაასაჩივრა და მომდევნო კვირას საჩივარს აუდიტის სამსახურის პრეზიდიუმი განიხილავს. მიწის ნაკვეთების გარდა დასკვნაში ბევრი საკითხია კრიტიკულად განხილული. ეხლა ერთი შენიშვნა დამიწეროს, ან ვინმე მიპოვოს აქ, რომ თქვას, რომ სახელმწიფო თანხები ჩვენ არამიზნობრივად და არასწორად გავუკარგეთ. არც ერთი შენიშვნა ამაზე არ არის. ამის საფუძველზე სისხლის სამართლის საქმე არ აღძრულა პროკურატურას. არა, თქვენ აფეროს ზონა და ვერც აღიძება, მაშინ ვერც წაიკითხავს ვერ ამის სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს, ვერანაირად. აუდიტის სამსახურმა კომენტარზე უარი გითხრა, თუმცა წერილობით გვიპასუხა, რომ რაგბის კავშირის შემოწმებისას სამსახურმა შესაძლო დანაშაულის ნიშნები დაინახა და საქმე პროკურატურას გადაუგზავნა. რაგბის კავშირის არჩევნების მესამე რაუნდით წინ არის და კომპრომატების ბრძოლა გრძელდება. ფაქტი კი ერთია, 23 წლის იდეას, რომ ახალგაზრდა სპორტსმენებს ქალაქის ცენტრში რაგბის სავარჯიშო მოედანი ჰქონოდათ, დღეს უკვე ძირი გამოთხრილი აქვს. ჩემი პოზიცია არის ეგეთი, რომ ქალაქის ცენტრში კი არა, სადაც საშუალება იქნება, ყველგან უნდა გავაკეთოთ სტადიონები და ახალგაზრდები თქვათ, უნდა მოუწყვიტოთ ქუჩას და რაც შეიძლება მეტი უნდა იყოს ჩართული, რომ კონდეს ძალიან დიდი არჩევანი, რომ შეგვეძლოს ეროვნული ნაკრების დაკომპლექტება არა თქვათ 100 ახალგაზრდისგან, არამედ 10,000 ახალგაზრდისგან. მაგრამ ეს არის სუფთა რაგბის გულშემატკივარი არქიტექტურის პოზიცია. გავაგზავნოთ საუბარი არ შემდგარ პროექტებზე. პრემიერ-მინისტრები თუ მინისტრები იქ გრანდიოზულ პრეზენტაციებს მართავდნენ და გულუხ დაპირებას აძლევდნენ ადგილობრივებს. გოდერძის უღელტეხილზე გამოვალი გზის რეაბილიტაცია ტრიუმფალურად დაანონსდა და ერთ-ერთი საერთაშორისო ფონდიდან ამისთვის 110 მილიონი დოლარიც კი გამოიყო. მაგრამ ტრიუმფალური სვლა ამ გზაზე ამით დასრულდა იქვე. ჩვენი ჟურნალისტი და ოპერატორი მივიდნენ ზუსტად იმ ადგილზე, სადაც მთავრობამ 2 წლის წინ გრანდიოზული პრეზენტაცია გამართა მძიმე ტექნიკის თანხლებით და იქ არანაირი მძიმე ტექნიკა მათ აღარ დახვდათ. ოღონდ არ არის არც გზა. დაწყებულიც კი არ არის მშენებლობა. რა გასაკვირია პრინციპში მილიონები ხელისუფლებამ გადასცა კომპანიას, რომელსაც უფრო მეტი დავალიანება და დარღვევა აქვს ბიოგრაფიაში, ვიდრე გაკეთებული საქმე. უგზოობით ყველაზე მეტად ადგილობრივი მოსახლეობა ზარალდება, ისინი ვერც თვითონ გადაადგილდებიან და მათთან ვეღარც ტურისტი მიდის. ტურისტი, რომელიც მათთვის შემოსავლის ერთ-ერთი მთავარი წყაროა. أشهد أن لا إله إلا الله أكبر الله أكبر 2018 წლიდან დღემდე ამ გზის მიმართ ყველას ატყუებენ. სოფელ დიაკონიძიებში, დიოკნისში და ადიგენის კუთხე სოფელი ძინძეა. სოფელი ძინძე იყო ტერიტორია არის, სადაც მოიყვანეს ტექნიკა, გაუმართავი, ძველი, ბუქშირით ამოიყვანეს ხალხზე პიარის დასანახებლად, რამდენიმე დღეშიც დაკონსერვებული იყო ის მანქნები. დაპირება იყო, როცა მივდიოდით რა, ფულოში ესე გამოსული ტრაქტორები მუშაობენ და რო დაასრულდა მათი შეკრება და რო გამოვიარეთ, აღარც ტრაქტორი იყო, აღარც სამშენებლო ტექნიკა იყო და არაფერი. როცა გამგრევებელს რო კითხეთ, რომ ხო დაგვპირდი რა გზა, აი იქნება, კაი იქნება, მაგრამ როდის? და აი მისი გვერდით ერთი სხვა სოფლელი იყო რა, იმან უთხრა რომ სირცხვილიაო რა, მარშრუტკით წამოვედიო ადიგენიდან და ხულოში ჩამოსხამდნენ ელენთა ხო, ელენთა ამივარდაო და გვერდით მეორემ გაეხუმრა, აი 20 ლარიანებს რო არიგებენ საარჩევნოდ, ეგ უნდა მიგედო რომ დაეწიაო. ხულუელების ბრაზი იმედგაცრუება და წყენა იმ დაპირებებმა გამოიწვია, რომელიც წლების განმავლობაში ხულო ზარზმის გზის რეაბილიტაციას უკავშირდება. დანის პარაულში უგზოობა ბევრ დაბრკოლებას ქმნის, მაგრამ წლებია ეს ადამიანები ერთად საკუთარი ძალებით ცდილობენ ყველა პრობლემის გადაჭრას. დაზიანებულმა და ამორტიზირებულმა გზამ ადგილობრივებს ერთადერთი სარჩო საბადებელიც დააკარგვინა. ტურისტები, რომლებიც მათი სოფლების გავლით კურორტ გოდერძამდე უნდა ასულიყვნენ, სათხილამურო ტრასას უგზოობის გამო ნაკლებად სტუმრობენ. მე თვითონ საოჯახო სასტუმრო აქვს, სადაც ვიზიტორების მიღებაზე ხელი შეშლება უგზოობის გამო. მით უმეტეს ჩვენ კურიტული სოფელი ქვია, ამას 3 კილომეტრში ცხოვრობთ კურორტიდან და რაწუჩი ზღრუბელი გამოჩნდება ცაზე შუქი არ არის დანიშნულში.
არ ეშველა ამას არც გასულ წელს ამ შუქის პრობლემა არ მოგვარდა და არც წელს. ამ გზის გამო და შუქის გამო დავჭით უმუშავარ. იმ დაპირებებს, რომლებსაც ადგილობრივები იხსენებენ, არაერთი მედიის არქივი ინახავს. წლების განმავლობაში ხულოზარზმის მონაკვეთის რეაბილიტაციის დაწყებას პრემიერ-მინისტრები და ქართული ოცნების სხვა ლიდერები გასცემდნენ. 2016 წელს ვიწყებთ გზის პროექტს, ასევე მინდა გითხრათ, რომ ხულვადიგენი გზა არის ძალიან მნიშვნელოვანი გზა, ასევე მინდა რომ გითხრა მოსახლეობას უთხრათ, რომ ესე იგი პროექტი არის დასრულებული და ჩვენ გაიცათ ვიწყებთ ამ პროექტის განხორციელებას. ინფრასტრუქტურული პროექტები, ქსების მშენებლობა, ეს არის წყლის რეაბილიტაცია, რომელიც ოქტომბრის ბოლომდე სრულად დასრულდება. ჩვენ დღეს დავიწყეთ უკვე სამობილიზაციო სამუშაოები ხულოზარზმის გზის აღსადგენად, უკვე დაიწყო სამუშაოები, დღეს უკვე არის აყვანილი ტექნიკა. ეს ადგილია, საიდანაც არაერთი დაპირება მოგვისმენია ქართული ოცნების პარტიის ლიდერების, მინისტრების, მათ შორის იმის შესახებ, რომ გოდერძამდე მისასვლელი გზის ეს მონაკვეთი 2020 წელს მინიმუმ უნდა დასრულებულიყო. მაგრამ აქ როგორც ფეხით გადაადგილება, ისე მანქანით გადაადგილება თითქმის შეუძლებელია. ქვაქვაზე რომ არ დადებულა, ეს წყლის ორმოებიც მეტყველებს. ისტორია, რომელიც ხულოზარზმის მონაკვეთის რეაბილიტაციას უკავშირდება, ისეთივე გრძელია, როგორც გზაზე წვიმისგან გაჩენილი ეს ხარი. გზის მშენებლობა ჯერ კიდევ ნაციონალური მოძრაობის მმართველობის ბოლოს 2012 წლის სექტემბერში დაანონსდა. სამუშაოები 2 წელიწადში უნდა დასრულებულიყო. ქართულმა ოცნებამ წინა ხელისუფლების დანაპირები არ შეასრულა და ახალი იმედი ხალხს ახალმა პრემიერმა 2014 წლის შუამთობაზე მისცა. აღარ იქნება სოფლებამდე მისასვლელი გზების პრობლემა. სამუშაოები ისევ გაიწელა. 2018 წლის ოქტომბერში საქართველოს გზების დეპარტამენტმა გაავრცელა ინფორმაცია, რომ ხულო-გოდერძის ზარზმის ახალ საავტომობილო მაგისტრალს საერთაშორისო ტენდერში გამარჯვებული იტალიური კომპანია ტოდინი აშენებდა. 100 მილიონიანი პროექტი ანდო-იტალიურ კომპანია ტოდინის, რომელიც სახელმწიფოსგან ჯერ კიდევ 2016 წელს მიღებულ დაკვეთებს სხვა სამშენებლო სამუშაოებზე ცუდად და უხარისხოდ დასრულებდა. კორუფციაზე საუბრობენ აჭარის ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები. დეტალები ეხება კორუფციას, დეტალები ეხება იმას, რომ რეალურად ხელისუფლებამ ბიძინა ივანიშვილის მთავრობამ და მაშინ როცა ბიძინა ივანიშვილს დაჭირდა და თავის ბიზნეს ინტერესს ეხებოდა და თქვენ ნახეთ აბასთუმანიდან გადმოსასვლელი გზის მშენებლობა, ნახეთ როგორ ტემპებში მიმდინარეობს და მაშინ როცა აჭარას და კონკრეტულად გოდერძზე მაცხოვრებელ ადამიანებს აი ამ კურორტს, აი ყველაზე მაგარ კურორტს ეხებოდა, თქვენ ნახეთ მიდგომა სახელმწიფოს და ხელისუფლების. ეს არის სტანდარტი არა მიშას პროექტებს. ხულოზარზმის მონაკვეთის რეაბილიტაცია სახელმწიფომ იმ კომპანიას დაავალა, რომელთანაც სხვა შეუსრულებელ პროექტებისთვის დღემდე ედავება წინასწარ ჩარიცხულ 17,662 ლარს, 2,445 ამერიკულ დოლარს და 2,238 ევროს. ხულოს საკრებულოს წევრები გვეუბნებიან, რომ ტოდინისთვის თავიდანვე ეჭვს საჩენდა ამ პროექტის მიცემა და ეს იმითაც დასტურდება, რომ მათ სამუშაოები არც კი დაუწყიათ. ფაქტიურად ტექნიკა მოყვანილი იყო იმისათვის, რომ ხალხს ენახა თითქოს და იწყებოდა ამ გზის მშენებლობა. ფაქტიურად არაფერი გარდა იმისა, რომ აქ ტექნიკამ ამოვიდა და ისე უკან დაბრუნდა ქალაქისკენ, არაფერი არ გაკეთებულა. ეს ადგილი პრეზენტაციიდან რამდენიმე დღეში მძიმე ტექნიკისგან დაცარიელდა, მაგრამ ამ დრომდე 20-მდე ერთეული ხულოს სოფლებში რჩება. ტექნიკას დაცვა იცავს. როდის გააჩერეთ მშენებლობა? როდის? რატომ ვერ შეასრულა იტალიურმა კომპანიამ ვალდებულებები? ამაზე მკაფიო და ზუსტი პასუხი არ აქვთ ინფრასტრუქტურის სამინისტროში. ოპოზიციაც კი ოფიციალურად პასუხობენ, რომ სახელმწიფოსა და ტოდინის შორის დადებული ხელშეკრულება, გახარჯული ფინანსები და შეუსრულებელი სამუშაოები კონფიდენციალურია. ჩვენ მივწერეთ წერილი რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან მოვთხოვეთ დეტალურად. მათ შორის ვინ არიან ის პირები, რომლებიც ზედამხედველობას უწევენ გზას, ამ კომპანიას ჩაერიცხა თუ არა ავანსის სახით რაიმე სახის თანხა. აქ პირდაპირ რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი წერს, რომ ეს ინფორმაცია გვაქვს გასაიდუმლოებული, ეს არის ორ კომპანიასა და სახელმწიფოს შორის მოლაპარაკების საგანი და რეალურად ამ ინფორმაციას ვერ მოგცემთ. ხულოზარზმის გზის მშენებლობაზე სახელმწიფოსა და ტოდინისთან დაკავშირებულ ხარვეზებზე გვინდოდა გზების დეპარტამენტის უფროსისთვის ირაკლი ხარსელაძისთვის შეკითხვები დაგვესვა, თუმცა გოდიშვიხდი, აი, ნახეთ საჩევდი ვარ, აპატია. არც ლუდინმა გვიშველა, პასუხები ვერ სამჯერად მივიღეთ. არც ახლა გვიპასუხე? სამაგიეროდ ვესაუბრეთ ინფრასტრუქტურის მინისტრს მაიაც ქიტიშვილს, რომელსაც პროექტის დასრულების ვადა არ დაუსახელებია და მხოლოდ იმით შემოიფარგლა, რომ ეთქვა. კომპანია ტოდინიც შეძლებს ამ პროექტის დამთავრებას. ახლა პროექტისთვის იქნება. ნახოთ ერთად.
ეს საუბარი 2019 წლის ოქტომბერში შედგა. 2020 წლის 19 თებერვალს კი ცნობილი გახდა, რომ სახელმწიფომ კომპანიას, რომელსაც პროექტის განსახორციელებლად ქვაქვაზე არ დაუდია, ხელშეკრულება შეუწყვიტა. რატომ ვერ მოახერხა სახელმწიფომ გზის რეაბილიტაციისთვის გამოყოფილი 100 მილიონის ათვისება? რატომ ანდო სახელმწიფომ მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელება კომპანიას, რომელსაც სხვა პროექტებზე უკვე დარღვევები ჰქონდა? რატომ ვერ მოხდა 2 წელზე ადრე ხელშეკრულების გაწყვეტა და რა ბედი ეწევა ქუვეითის ფონდის დაფინანსებას და კომპანიისთვის გადახდილ ავანსებს? ამაზე ინფრასტრუქტურის სამინისტროსგან ზოგადი პასუხი მივიღეთ. მიუხედავად იმისა, რომ კომპანია ტოდინის ყველა პირობა ჰქონდა პროექტის განსახორციელებლად, კონტრაქტორმა ვერ მოახერხა მობილიზება და შესაბამისი სამუშაოების წარმოება ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების მიხედვით. შესაბამისად მიღებულია გადაწყვეტილება კომპანია ტოდინთან ხელშეკრულების შეწყვეტის თაობაზე. ამ ეტაპზე გამოთხოვილია ხელშეკრულების შესრულების უზრუნველყოფის გარანტია. რაც შეეხება ხულო-ზარზმის პროექტის განვითარებას, საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტთან შეთანხმება მიღწეულია და ახალი ტენდერის გამოცხადება მიმდინარე წლის მარტშია დაგეგმილი. როგორც ადგილობრივები გვიყვებიან ხულოში ტოდინის წარმომადგენლებს, როგორც საოჯახო ტიპის სასტუმროებში, ისე მუშებთან და ბენზინ-გასამართ სადგურებთან მნიშვნელოვანი დავალიანება დაუგროვდათ. მათ ჩვენთან საუბარი არ სურთ, რადგან კომპანიის განაწყენება არ უნდათ, თუმცა იმის უფლებას გვაძლევენ, რომ ეს ინფორმაცია საჯაროდ გავაჟღეროთ. მიუხედავად იმისა, რომ ამ ბენზინ-გასამართ სადგურის მფლობელს ჩვენთან საუბარი კამერის წინ არ უნდა, პირად საუბარში გვეუბნება, რომ ეს ერთ-ერთი ობიექტია, სადაც ტოდინის კომპანიის წარმომადგენლები 50,000 ლარის დავალიანებას ფლობენ და ის ამ ეტაპზე მე პატრონისთვის არ გადაურიცხავთ. ადგილობრივებს ისიც ახსოვთ, რომ დაზიანებული გზის გამო მაღალი თანამდებობის პირები კურორტზე ვერტფრენებით ადიოდნენ. სამთავრობო სტუმრები და თვითმფრინავებით გადამოდიან ასეთი გოდერძის უღელტეხილი, რომელიც უსწორდება სამთო კულორტებს, საქართველოს ყველა კულორტებს და რესტეობის გზა არ აქვს, რომ ამშვენებელმა მივიდეს და ვიღაცა მივიდეს. მე მინდა რომ ერთი პრემიერ-მინისტრი დამიჯდეს ამ მანქანაში და ერთი წამოუყვეს ამ აბებში. იმას მართლა კუჭი არ ექნება ზუსტად რომ მივიყვან კულორტზე. იმ სიტუაციაში, როდესაც ჯერ კიდევ გაურკვეველია რა ბედი ეწევა გოდერძის უღელტეხილამდე მისასვლელ გზას. გაურკვეველია გოდერძის როგორც მაღალმთიანი კურორტის განვითარების ბედი. ალბათ ამიტომაც იქასულებს ტურისტები არ დაგვხვდნენ. სასტუმროებიც ფაქტობრივად სარიელი იყო. ნადიმი კოჩალიძე ერთ-ერთია, ვინც კურორტზე გახსნის დღიდან მუშაობს და კარგად იცის ყველა დეტალი, რაც გოდერძის განვითარებას უკავშირდება. წუხს რომ წლების განმავლობაში ტურისტების რაოდენობა მიკლო. ტურისტები საერთოდ გაკვირებული არიან, რომ ამ საუკუნეში ასეთ რამას კუთხეში ეს გზა რატო უნდა იყოს და ახსნა განმარტება როგორ უნდა მივცეთ ეხლა რომ რატო არ არის. წელს ტურისტი არ ყოლია საოჯახო სასტუმროს მფლობელ რამინ პაპიძეს. ერთადერთი შემოსავლის წყარო დაკარგა, უჭირს და არ იცის შვილები რითი გამოყვებოს. მოვიდა გამგასულ კვირას იყვნენ ტურისტები და არანაირად მიღება არ აქვს. უშუქობის გამო, უგზოობის გამო. გამოსავალი რამე არ მაქვს. 2 სტუდენტი მყავს. რით ოჯახი ვირჩინო. აჭარის ამ ულამაზეს კუთხეში დაპირებები ახსოვთ, შესრულება კი არაფერი უნახავთ. იმედი დაკარგეს, მაგრამ გაბრაზებული ხულუელები დანებებას მაინც არ აპირებენ. წლები კი გადის, უნიკალური კურორტი, რომელიც ხულუელების შემოსავლის ერთადერთი წყაროა და რეგიონის ეკონომიკისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, ნელ-ნელა კვდება. გოდერძის უღელტეხილის გზაზე ფიზიკურად ვერ მოხდება ის, რაზეც ახლა უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ფიზიკურად გზა არ არსებობს. ავტოავარიები და მათ შედეგად დაღუპული ადამიანები. სტატისტიკა მზარდია, 2019 წელს 5%-ით მეტი დაიღუპა, ვიდრე 2018-ში და მათი რაოდენობა 500 მიუახლოვდა. დაშავებულების რაოდენობა კი გასულ წელიწადში 800-ს უახლოვდება. ეს ევროპის საშუალო მაჩვენებელზე ბევრად უფრო მაღალია. რაც შეეხება 2020 წელს მარტო 2 თვეში, რომელიც გუშინ დასრულდა, 30-მდე ადამიანი ემსხვერპლა საავტომობილო კატასტროფებს. ასე რომ, ვისაც კორონავირუსის გეშინიათ, იცოდეთ, თქვენ ბევრად უფრო მეტი შანსი გაქვთ ავტოავარიაში მოყვეთ, ვიდრე კორონა აიკიდოთ. არ გისურვებთ არც ერთს, რა თქმა უნდა. ჩვენ მივედით დედაქალაქის ეგრეთ წოდებულ შავ წერტილებში, სადაც ავარიები ყველაზე ხშირად ხდება და შევეცადეთ გაგვერკვია, რა არის ამის მიზეზი. შხეთთან მომხდარ ავტოსაგზაო შემთხვევას 4 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. გარდაცვლთა შორის 3 მცირეწლოვანი ბავშვია. საზარელი ავარია მოხდა ველის ციხეშიც, რომელსაც 24 წლის ახალგაზრდა მამაკაცის და 2 წლის ბავშვის სიცოცხლე ემსხვერპლა. მსხვერპლით დასრულდა ავტოსაგზაო შემთხვევაც საგერშიც. მაშველებმა წყალსაცავში გადავარდნილ ავტომანქანაში მყოფი 3 მოქალაქის ცხედარი იპოვეს.
საზარელი ავარია მოხდა ზუგდიდში. გარდაცვლილები ერთი ოჯახის წევრები არიან. ტრაგიკულად დასრულდა ავარია თბილისში, ბერისალოსის ქუჩაზე, სადაც ავტომობილი ბაბუასა და შვილიშვილს დაეჯახა. 8 წლის ბავშვი ადგილზე დაიღუპა. რამდენიმე დღის წინ 5 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა სამტრედიის შესასვლელთან მომხდარ ავტოავარიას, სადაც ერთმანეთს საპირისპირო მიმართულებით მოძრავი ტრაილერი და მინივენი შეეჯახა. ეს ბოლო პერიოდში მომხდარი ავტოსაგზაო შემთხვევების არასრული ჩამონათვალია. სტატისტიკა საგანგაშოა. 2020 წლის პირველ 2 თვეში ავტოავარიებს 30-მდე ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. ოფიციალური მონაცემების მიხედვით 2019 წელს საქართველოში 5839 ავტოსაგზაო შემთხვევა დაფიქსირდა. დაიღუპა 491 და 7921 დაშავდა. 2019 წელს ავტოსაგზაო შემთხვევების დროს დაღუპული ადამიანების რიცხვი წინა წელთან შედარებით 5%-ითაა გაზრდილი. ჩვენს ქვეყანაში ლეტალური შედეგი დასრულებული საგზაო შემთხვევები მნიშვნელოვნად აღემატება საშუალო ევროპულ მაჩვენებელს. სტატისტიკაში რომ ნახოთ რა არის ავტოსაგზაო შემთხვევების მიზეზები. უმეტესწილად წერია არასწორი მანევრირება და დაუდგენელი მიზეზი. იმდენად დიდია ეს დაუდგენელი მიზეზი და არასწორი მანევრირება. ანუ ავტოსაგზაო შემთხვევების მიზეზებიც კი არ ვიცით. წესიერად რომ დავსხდეთ, ვიფიქროთ და დავგეგმოთ პრევენციული ღონისძიებები. რით აიხსნება ავარიული შემთხვევების უმრავლესობა, რომელიც ხშირად ფატალურად სრულდება. ავარიები ავტომაგისტრალის ერთი და იგივე უბნებზე ხდება. რა არის გამომწვევი მიზეზი და რატომ ვერ ხერხდება ავტოსაგზაო შემთხვევების რაოდენობის შემცირება? ძირითადი მომენტები, სადაც ხდება ავტოსაგზაო შემთხვევები, არის ხილვადობა. გვისავალი ნაწილის მიმართ, რომ შემთხვევ მანქანას ვერ ხედავს. კონკრეტული ავტოსაგზაო შემთხვევა შეიძლება განპირობებული იყოს როგორც ზოლის მოქმედებით, ასევე ავტომანქანის გაუმართავობით, ასევე შეიძლება საგზაო პირობები გვისავალი ნაწილის უარგისობის გამო მოხდეს, ასევე მეტეოროლოგიური პირობებიდან გამომდინარე ხშირია შემთხვევები, როდესაც წვიმაა საქართველოში, გვისავალი ნაწილზე გუბეები დგება. არის ადგილები, სადაც არ არის განთავსებული, არ არის ინფრასტრუქტურა მოწყობილი, ისე რომ საგზაო ნიშნები იყოს ყველა ადგილზე. ძალიან ბევრი უკონტროლო მონაკვეთი გზებზე და ამას აუდიტის სამსახურის დასკვნებიც ადასტურებს. სტატისტიკა კვლავ არის საგანგაშო, კვლავ არის კატასტროფული და სამწუხაროდ კიდევ უფრო გაუარესდება იმის ფონზე, რომ არ ხდება პრაგმატული, სწორი გადაწყვეტილებების მიღება. საქართველოში ავტოსაგზაო შემთხვევების მზარდ სტატისტიკასთან დაკავშირებით არასამთავრობო ორგანიზაციები გზებზე არსებულ ეგრეთ წოდებული შავი წერტილების დროულად იდენტიფიცირებასა და შესაბამისად უწყებებისგან სათანადო რეაგირებას მოითხოვენ. ჩვენ ახლა ვართ მარჯანიშვილის თეატრთან, გალაქტიონ ტაბიძის ხიდთან. ნებისმიერ დროს შეიძლება მოხდეს ავტოსაგზაო შემთხვევა, მუდმივად აი აქ დგომის პერიოდშიც. ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ, რომ არის მუდმივად ეს ავარიული რისკები. დაურეგულირებელია საგზაო მოძრაობა, არ არის საგზაო ნიშნების შესაბამისი განთავსებული. წრიული მოძრაობაა თითქოს, მაგრამ წრიულის გარდა ყველანაირი მოძრაობა შეიძლება ახლა ამას დავარქვათ. ჩვენ ახლა ვიმყოფებით მარჯვენა სანაპიროზე, მარჯვენა სანაპირო ოფიციალურად შედის პრობლემატურ მონაკვეთებში. რა განასხვავებს კიდე სხვა ადგილებისგან, ხო ამ ადგილს და რატომ არის ეს შავი წერტილი? იმიტომ რომ აქ ხელშემწყობი ფაქტორი თავიდან ბოლომდე არის საგზაო ინფრასტრუქტურა. ავტომობილი, რომელიც ჩამოდის გოთუას ქუჩიდან, ვერ ახერხებს უკვე სანაპიროზე. საგზაო მოძრაობის წესებით დაცვით გააგრძელოს გზა და უფრო მეტიც, ხო? ანუ ქმნის საფრთხეს როგორც თავისთვის, ასევე სხვა ავტომობილისთვის. არის მაგალითი იმისი, როგორ არ უნდა იყოს გაკეთებული ან მოწყობილი საგზაო ინფრასტრუქტურა. თბილისში ერთად ჩავწერტილად ითვლება ეს ტერიტორია. რამდენიმე წლის წინ ორი დიდი უბანი, ბარკეთილი და ვაზის უბანი ერთმანეთს სწორედ ამ გზით დაუკავშირდა. ამ 3 კილომეტრიან მონაკვეთს პირობითად ჰუალინგის გზასაც უწოდებენ. 2015 წლიდან დღემდე ამ ტერიტორიაზე 100-ზე მეტი ავარია მოხდა. დაიღუპა 10-მდე ადამიანი და დაშავდა 100-ზე მეტი ადამიანი. შეიძლება ითქვას, რომ ამ გზაზე არ კონტროლდება სიჩქარე, ხშირად იმართება ხოლმე უკანონო ავტორბოლები, რომელიც სამწუხაროდ ფატალურად სრულდება ხოლმე. თბილისში ასევე ერთ-ერთ რთულ მონაკვეთად ითვლება მეტეხის გვირაბი. აქ მოძრაობა არის სამხრივი, თუმცა აქ საკმაოდ ხშირია ავტოსაგზაო შემთხვევები. მთელი გვირაბის ტერიტორიაზე არაერთ ადგილას ჩამოდის წყალი, შესაბამისად სველი არის გზის სავალი ნაწილი და მძღოლებს უჭირთ თვითონ ავტომობილის და საჭის დამორჩილება და გვირაბის გასასვლელთან ძალიან ხშირად. სწორედ ამიტომ ხდება ავტოსაგზაო შემთხვევები.
უნდა უშუალოდ ამ შემთხვევაში ჩვენ თავს ერთი რომ შეიძლება ეს მოვაგვაროთ წყლის წვეთები არ ხვდებოდეს გზის საფარზე თუ ამის შესაძლებლობა არ არის იმიტომ რომ იქ ქანებია ესეთ რომელიც წვეთავს შეიძლება ეგრეთ წოდებული ამრიდები გაუკეთეს იმ კონკრეტულ ადგილს რომელიც აირიდებს წყლის ნაკადს და გზის გვერდზე სანიაღვრეში მიმართავს ამ წყლის ნაკადს და შესაბამისად გზა იქნება მშრალი ადამიანი რომელიც არ ელოდება მოცურებას იმიტომ რომ გარეთ არ წვიმდა ის არც გვირაბში არ უნდა იყოს საფრთხის ქვეშ თბილისის მერია გაცნობებთ რომ მტკვრის მარჯვენა სანაპიროდან თამარ მეფის ხიდის მიმართულებით ასასვლელ პანდუსზე მასშტაბური ინფრასტრუქტურული სამუშაოების გამო ტრანსპორტის მოძრაობა ორივე მიმართულებით შეიზღუდება. მტკვრის მარჯვენა სანაპიროზე თამარ მეფის ხიდთან არსებული პანდუსის სრულ რეაბილიტაციას 3 თვე დასჭირდა. ინფრასტრუქტურული სამუშაოები 2 მილიონი ლარი დაჯდა. გზა გაიხსნა, თუმცა სტატისტიკა გვაჩვენებს, რომ საგზაო უსაფრთხოების ელემენტარული სტანდარტებიც კი არ არის დაცული. პირიქით, ეს ტერიტორია თბილისში ერთ-ერთ სახიფათო მონაკვეთად ითვლება. თამარ მეფის ხიდიდან ჩამოსულ საავტომობილო ნაკადს მიმართულების საწინააღმდეგოდ უწევს მოძრაობა. ერთ ზოლში ხვდება 2 ურთიერთსაწინააღმდეგო ნაკადი და ეს იქ, სადაც 70 კმ/სთ სიჩქარით მოძრაობენ ავტომობილები. შედეგად ამ კონკრეტულ მონაკვეთზე მანქანით გადაადგილება სიცოცხლისთვის საშიშია. თუ ჩვენ ვუშვებთ რომ აი ამ ნაკადმა გააგრძელოს ხო თამარ მეფის ხიდიდან ჩამოსულმა სანაპიროზე მოძრაობა მაშინ რაღაცნაირად წყვეტა უნდა მოხდეს ნაკადის და ალბათ შუქნიშნით დარეგულირება იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში უბრალოდ ჩვენ ნებისმიერ დროს შეგვიძლია ვნახოთ რომ საპირისპირო მიმართულებით მოძრაობენ ავტომობილები აქ იყო ეს პრობლემა იდგა ეს პრობლემა რეკონსტრუქციამდე და იმედი იმის რომ რეკონსტრუქციის მერე რაღაცა გამოსწორდებოდა არსებობდა თუმცა ეს მონაკვეთი რაც ადამიანების პირდაპირ ადამიანების სიცოცხლეს უქმნის საფრთხეს კვლავ დარჩა ისეთად როგორადაც ჩვენ ხედავთ სერიოზულ პრობლემებს ქმნის ეგრეთ წოდებული ჭკვიანი კამერების გაუმართავობა არასამთავრობო ორგანიზაციებმა ჩაატარეს ექსპერიმენტი და დაამტკიცეს რომ კამერების დიდი ნაწილი არ მუშაობს მონიტორინგისთვის შეარჩიეს შემდეგი მუნიციპალიტეტები რუსთავი მარნეული ბოლნისი თელავი გურჯაანი, საგარეჯო, წნორი, გორი, თერჯოლა, ქუთაისი, წყალტუბო, ზუგდიდი, ჩხოროწყუ, ახალციხე და ბათუმი. რუკაზე მონიშნულ ადგილებზე დამონტაჟებულ კამერებთან გაატარეს ავტომობილი, რომელსაც ტეკ დათვალიერების ვადა უკვე ამოწურული ჰქონდა. კამერებმა დარღვევა ვერ დაინახეს. ამიტომ ჩნდება ეჭვი რომ იქნებ ეს კამერები აღარ რეაგირებს საერთოდ სხვა დარღვევებზეც სიჩქარის გადაჭარბებაზე იქნება ეს თუ უწყვეტი ხაზის გადაკვეთაზე და ასე შემდეგ. მიზეზი შეიძლება იყოს ორი, ერთი ეს რომ იყოს პროგრამული ხარვეზი, მაგრამ რამდენი თვე, იმიტომ რომ ჩვენ ეს გვესმის უკვე თვეების განმავლობაში და მეორე ეს იყოს სამწუხაროდ პოლიტიკური ნება, რომელიც ხშირად უკავშირდება არჩევნებს და არჩევნების წელს, როდესაც აღმასრულებელი ორგანოები ხდებიან ლოიალურები, ასე რომ ვთქვათ. და საგზაო უსაფრთხოების ნაწილში ეს ლოიალურობა ნიშნავს მეტ გარდაცვლის და მეტ დასახიჩრებულს. და ამიტომ ეს არის დანაშაულის ტოლფასი. სწორედ ავტოსაგზაო შემთხვევების შემცირების მიზნით გასულ წელს საქართველოში ამოყირავებული მანქანების ინსტალაციები გამოჩნდა, რომელიც 40,000 ლარამდე დაჯდა. აპრობირებულმა კამპანიამ შედეგი გამოიღო სხვა ქვეყნებში. თუმცა ჩვენს ქვეყანაში სტატისტიკური მონაცემების მიხედვით თუ ვიმსჯელებთ, გაზრდილია ავტოავარიების შედეგად დაღუპული და დაშავებული ადამიანების რაოდენობა. არასამთავრობო ორგანიზაციები აღნიშნავენ, რომ სოციალური კამპანია არ არის საკმარისი არსებული ვითარების გამოსასწორებლად. მნიშვნელოვანია ავტოავარიების მიზეზების შესწავლა. თქვენ უყურებთ პოსტფაქტუმს, მე გიორგი გაბუნია ვარ. წმინდა წვდიადში განვლილი გზა, რომელსაც ზუსტად ამ ტოტალური წვდიადის მიერ ერთ ადგილზე მოყუჩებული შუქი ანათებდა. ამ შუქმა აქცია წვდიადიც წმინდად. წმინდა წვდიადი, ეს არის ლევან ბერძენიშვილის წიგნი, რომელშიც პოლიტიკოსი აღწერს თავისი ცხოვრების ყველაზე რთულ ეტაპს, 3 წლიან პატიმრობას. 80-იან წლებში საბჭოთა ხელისუფლებამ ახალგაზრდა ბერძენიშვილი დააპატიმრა ძმასთან ერთად, რომელთან ერთადაც რამდენიმე წლით ადრე მან დააფუძნა პარტია რესპუბლიკელები. პოლიტიკურ ციხეში, სადღაც რუსეთში, საბჭოთა სიბნელემ მთელი იმპერიიდან ერთად შეყარა ინტელექტუალები და ნათელი თავები, რომლებიც ყველაზე კარგად ხედავდნენ იმ დიდ ბოროტებას, რაც საბჭოთა რეჟიმს მოჰქონდა. წიგნიც სწორედ ამ ადამიანებზეა, მაგრამ მათი სახით ლევან ბერძენიშვილი ყვება საკუთარ ისტორიასაც. ეს მისი მხატვრული ავტობიოგრაფია შექმნილი უმძიმეს თემაზე, მაგრამ
არადამამძიმებელი, გაზავებული ავტორისთვის ჩვეული იუმორით და კითხველისადმი კეთილგანწყობით. წმინდა წვდიადი იბიარდის ლიტერატურულ პრემიაზეა წარდგენილი, ის უკვე მოხვდა ნომინანტთა საუკეთესო ათეულში და შესაძლო გამარჯვებამდე სულ ცოტაღა აქვს დარჩენილი. ამ წიგნმა მე მომიტანა მარტო სიხარული. მე ვიცი რომ წიგნებს რო წერენ, მე თავბრეს იწყებდნენ ხოლმე, იმიტომ რომ ზოგი გაგაკრიტიკებს, ზოგს არ მოეწონება ზოგს. ეს იყო წიგნი, რომელზეც დაახლოებით სხვადასხვა ენაზე 60 რეცენზია დაწერილი და 60-ვე დადებითი. ანუ ამ წიგნს არ ქონია უარყოფითი შეფასება არსად. წმინდა წვდიადმა მის ავტორს გამოცემიდან 10 წლის შემდეგ კიდევ ერთი სიხარული მოუტანა. ის იბიარდის ლიტერატურულ პრემიაზე წარდგენილი წიგნების საუკეთესო ათეულში მოხვდა. ლიტერატურის ექსპერტების საერთაშორისო ჟიურის აღიარებამდე კი ის აღიარეს ავტორის პოლიტიკურმა ოპონენტებმა. ლევან ბერძენიშვილმაც იხუმრა, წიგნს აქვს უნარი ავტორს აჯობოსო. ახლა წარმოიდგინეთ, მე ვიღაცების თვალში საკმაოდ ოდიოზური პიროვნება ვარ, მაგალითად პოლიტიკაში ვიყავი რაღაცის გამო და მოსალოდნელი იყო, რომ ვიღაცა კბილს როგორ არ გამკრავდა მე, მაგრამ მე კი გამკრეს კბილი, ჩემზე არ აქვს პრობლემა. წიგნს ყველა მოერიდა და ყველა საინტერესო არის, რომ ოპოზიციაში რომ ვიყავი და ხელისუფლებაში რომ იყო მაგალითად ნაციონალური მოძრაობა, აი მაშინ ნაციონალური მოძრაობის ძალიან გამოჩენილმა წევრებმა რატომღაც ეს წიგნი მოიწონეს. თუმცა მე არ მომწონდი არც ერთს. იგი მაინც სიცოცხლის უპირატესობაზე ლაპარაკობს, მძიმე ვითარებაშიც კი. ეს მისი თავისებურებაა, ეს მსუბუქ წიგნი არის, მძიმე ამბებზე დაწერილი. წმინდა წვდიადი ლევან ბერძენიშვილს შეცდომამ დააწერინა. ექიმის შეცდომამ, რომელსაც მიაჩნდა, რომ იმ 4 დაავადებიდან, რაზეც იმ დროისთვის ეჭვობდა, ლევან ბერძენიშვილს ერთი მაინც შეიწირავდა. ანამნეზის შესაქმნელად და იმისთვის, რომ პაციენტი ფხიზელი ყოფილიყო, ასე მოიფიქრეს. ღამღამობითო, არ დაგაძინებთო, გვეშინიო. და ღამე ილაპარაკებოდა. მე ვინც მახვდა, ქალმა უთხრა ეს უყუნთა ლაპარაკეო. წიგნის ავტორი ცხოვრების ყველაზე რთულ წლებს გატარებულ საბჭოთა პოლიტიკურ ციხეში, სწორედ სიბლის მემორიალურ ჰოსპიტალში იხსენებს. ყველა პერსონაჟი რეალურია. ამბები კი ისეთი განსაცვიფრებელი და გატაცებით საკითხავი დაგაეჭვებს, რომ დიდწილად ოსტატის შეთხსული. რამდენია შეთხსული ამ წიგნში? შეთხსული. ყველაზე უფრო სიაფანდი წიგნები არის ავტობიოგრაფიული წიგნები. ყველაზე მეტი ტყუილი არის ის. ამ წიგნში ბევრი რამაა შეთხსული, არაფერი არ არის შეთხსული ჩემზე, რაც წერია ჩემს ძმაზე. დანარჩენ შემთხვევაში გადაჭარბებები არის ყველგან. პერსონაჟები სასარგებლოდ. მაგრამ ჯონი ლაშქარაშვილის შემთხვევაში სასაცილო რაც არის, არაფერი არაა შეთხსული და რაღაცეები კიდე არ დავწერე, არ ეწყინოს მეთქი და სულ ტყუილად. იმიტომ რომ მაინც ეწყინა და პარემ იმასაც დავწერე. ჯონი ლაშქარაშვილი ერთ-ერთია იმ ადამიანთაგან, რომლებმაც წვდიადი წმინდად უქციეს. საზოგადოებაში, რომელიც კგბ-მ გულაგში შეკრიბა. ლევან ბერძენიშვილი სხვა პატიმრებთან ერთად დღეში 92 წვილ ხელთათმანს 3 წლის განმავლობაში კერავდა. დღიურ ნორმას მასთან ერთად ასრულებდა ელექტრიკოსი, რომელიც უბრალოდ ებრაელი იყო და ციხეში ისრაელის გულშემატკივრობისთვის მოხვდა. ან ტაქსისტი, რომელიც თავის იატაკქვეშა ტაქსიში ეროვნულ განმათავისუფლებელი ორგანიზაციისთვის მგზავრებს იბირებდა. ან სულაც სოფლის უწყინარი გიჟი, რომელიც სამშობლოს მოღალატედ შეირაცხა, მაგრამ საკერავ მანქანებს ესხდნენ დიდი მწიგნობარი და მოაზროვნეებიც, რომელთა ცოდნას არც საწყისი ჰქონდა, არც დასასრული, რომლებიც გაოცებენ იმით, რომ დაუმარცხებელს ებრძვიან, რომ შეუძლებლის ჯერად. გაბნევენ თავისი რეალური ცხოვრებით და ინტელექტუალური თამაშებითაც. ეს მართლა საბჭოთა გულაგი იყო თუ ძველბერძნული აგორა. ეს იყო ჩემი მთავარი უნივერსიტეტი. ამიტომ ვარ მადლი ამ ხალხს რო გავეცანი. მთავარ უნივერსიტეტში ლევან ბერძენიშვილი ამ ჟურნალის გამო მოხვდა. რესპუბლიკური პარტიის ორგანოს სამრეკლოს პირველი ნომერი პაპიროსის ქაღალდზე 13 ეგზემპლარად დაიბეჭდა. 13 წელი დავარიგეთ ასე რამდენი 3-3 ავიღეთ რამდენიმე და დავარიგეთ უნივერსიტეტში, გპ-ში და სამედიცინოში. სანდო ხალხს აძლევდით ამას? არ ვაძლევდით, მერხებში ვტოვებდით. ხოლო ჩემმა ძმა დავითმა, რომელიც ბავშვი იყო, ჩათვალა, რომ ეგ რა არაკაცობაა და პირდაპირ ხელნახილში მიცა ძმაკაც და იმ დღესვე ჩავარდა ეს ჟურნალი, აღმოჩნდა კგბ-ში იმ დღესვე. იმიტომ ვისაც მისცა
ის აღმოჩნდა მილიციის უფროსის შვილი და მილიციის უფროსმა სახში იპოვა ასეთი რაღაცა და ეგრევე გააკანა კგბ-ში. ჟურნალში დიმიტრი დადიანს, სინამდვილეში ლევან ბერძენიშვილს, პუბლიკაციის მეორე ავტორს, ტაბახმელს, სინამდვილეში დავით ბერძენიშვილს და რესპუბლიკური პარტიის კიდევ ორ დამფუძნებელს, რომლებიც ასევე ფსევდონიმებით წერდნენ. მესამე ნომერი უკვე გამზადებული ჰქონდათ, როცა გაირკვა, რომ ჩავარდნენ. ამიტომ მესამე ნომერი წაიღეს ჩვენებმა და დამარხეს ტყეში. მაგრამ არა არის რამ დამარხული საბჭოთა უშიშროებისთვის მით უმეტეს. 1983 წლის 23 ივნის ბეძინის ქუჩა 17-ში, დილის 6 საათზე ბერძენიშვილების სახლში კგბ-ს რამდენიმე თანამშრომელი მივიდა. უმცროსი ძმა იმ დღესვე აიყვანეს, უფროსი 6 თვის შემდეგ. ისინი 70-მეათე მუხლით გაასამართლეს. ანტისაბჭოთა აგიტაცია და პროპაგანდა საბჭოთა კავშირისთვის ძირის გამოთხრის მიზნით. იმ მოსაზრებებისთვის, რასაც სამრეკლოში აქვეყნებდნენ და იმ აზრისთვის, რომელიც საერთოდ თავში მოუვიდათ პარტიის ჩამოყალიბების სახით. ყველას კი აგუჩიდნენ 60 ირაკლი წერეთელი მაგალითად გია ჭანტურია ვერ დაიმსახურეს 70-მეათე მუხლი და 180-ნას დაიმსახურეს. კგბ ასე იქცეოდა, რომ 70-მეათეს ვისაც აძლევდა, ეს ნიშნავდა, რომ მათ აღიარებდა. იმიტომ რომ განსხვავება იყო ასეთი 70-მეათე მუხლი იყო საბჭოთა კავშირი ანტისაბჭოთა აგიტაცია და პროპაგანდა ძირის გამოთχრის მიზნით. ხოლო 192 მუხლი იყო აგიტაცია და პროპაგანდა ძირის გამოთχრის გარეშე და ირაკლის არ დაბრალდა ძირის გამოთხრა არც ჭანტურიას. და ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა ეს იერარქია 70-მეათე მუხლი 192 მუხლზე მოდან უყურებს რა თქმა უნდა. დისიდენტების ელიტა არის, მაგრამ ამავე დროს მუხლი რაც უფრო მეტი გათმიჟილი, უფრო დიდი კაცი ხარ. ამიტომ მე სამწლიანი ვიყავი მობრძალებული, იმიტომ იქ მოხდებოდა 7 წლიანები. სამწლიანებისა და 7 წლიანებისთვის, დისიდენტების ელიტისთვის, რომელსაც ციხის ადმინისტრაცია დამცინავად დემოკრატებს ეძახდა, ზონაში ჩაი მარტო ჩაი არ იყო და იხარშებოდა პროპორციით 1 ასანთის კოლოფი ჩაი 1 თერმოსში შაქრის გარეშე. კეიფები იყო ჩაით. ჩაი მარტო ჩაი არ იყო. გრძელოები იყო მოკლე. გრძელი სიდებოდა ღვინო ანუ ჩაი. დუბრავლაგაში, ბარაშევოში გადახდენილი ამბები წიგნად, ჩაისთან მოყოლილზე კიდევ უფრო სახალისოა. წმინდა წვდიადის ინგლისურენოვან გამოცემაზე, სულ კი ის 8 ენაზე ითარგმნა, ასეც არის მითითებული. პირველი წიგნი საბჭოთა გულაგზე, რომელიც შეუძლებელია სიცილის გარეშე წაიკითხო. ადრე რომ დამეწერა, ეს იქნებოდა მძიმე წიგნი. იმიტომ ციხე კაცმა თქვას ჩვენი ციხე არ იყო იოლი ციხე. მაგრამ დრო რო გადიოდა, ეს ყველაფერი სადღაც რჩებოდა და მოდიოდა ის, რომელიც უფრო მნიშვნელოვანია, ციხალის იუმორი, როდესაც ციხეში ტკივილს მოხსნი, ის ასილო ამბები ბევრია ძალიან. ნებისმიერ ადგილას. დოსტოევსკი ამბობს, რომ არის ახალი ჩანაწერებში, რომ უამრავი სასილო ამბავი იყო და იმან არ დაწერა. რომ არ დაეცა დუნე. და ჩვენ პირიქით ახლა ამ წიგნის უპირატესობა მარტო ეგაა, რომ აგეთია, იმიტომ რომ ციხეებზე წიგნების მეტილა და მე ახლა შალამოვს და სოლჟენიცინს ხოლმე შევეჯიბრები ტრაგედიის აღწერაში იმათთან შედარებით ჩვენ კარგ ზონაში ვიყავით ახლა რა შედარება. თუნდაც გამოგაჩნდა. არა, იქ ხო, ჩვენთან ისე იგი წელიწადში მარტო 8 კაცი კვდებოდა. ანუ 10%. რაზე ემადლიერება ლევან ბერძენიშვილი ბედს, გარდა საბჭოთა გულაგისა, უკვე 2 თვეა თავის მეორე მხატვრულ წიგნში წერს. მუშაობის პროცესში კი სხვა ქართველი მწერლების წარმატებით ხარობს. სწორედ ჩვენი შეხვედრის დღეს გახდა ცნობილი, რომ ნინო ხარატიშვილი ბუკერის გრძელ ნუსხაში მოხვდა. ეს ყველაფერი ნიშნავს, რომ საქართველოში მთავრობა არ ვარ გათორი, მწერლობა თავის ადგილზეა. ამაშია საქმე. და ეს იმედით აგვაქვსებს, იმიტომ ნაცია, რომელიც სიკვდილს აპირებს, არ წერს. ნაცია, რომელიც კარგად წერს, მომავლის პატრონია. ლევან ბერძენიშვილი, ციგნიერების ევოლუცია. ლევან ბერძენიშვილი ხუმრობს, რომ ბანკებში უმართლებს. TBC ბანკის პრემიის საბას შემდეგ, რომელიც ციგნიერების ევოლუციისთვის მიიღო, მის უკვე პირველ მხატვრულ წიგნს წმინდა წვდიაც ევროპის განვითარებისა და რეკონსტრუქციის ბანკის ლიტერატურული პრემიის ჟიური განიხილავს. 7 სხვადასხვა ენიდან ნათარგმნი 9 ქვეყნის ავტორებს შორის ყველაზე მეტად ბორის აკუნინის მეტოქეობა ახარებს, რომლის მოხვედრა ფინალისტთა სამეულში არ გაუკვირდება. სხვა შორის არ ჩემი აღმოჩენა არ გამიკვირდება, უყურებ ამ სიას, შეიძლება ეს ასეთი რამ მოხდეს.
და საინტერესო იქნება ახლა ორი ქართველი თუ მოხდით იქ სამკაციან ევროპულ სიაში. და თუ ასე მოხდა და უფრო შორსაც წავიდა, სამადლობელი სიტყვაც მოფიქრებული აქვს. მოფიქრებული მაქვს, მთავარი უნდა ვთქვა, რომ ჩემი არ არის საქართველოსია. იმიტომ ჩემ ქვეყანას ბევრი რამე ეკუთვნის. არა მარტო ეს კიდე ნატო და რაღაცა ყველაფერი უნდა მოვითხოვოთ ერთბაშად. იბიარდის ლიტერატურული პრემია მარტის ბოლოს ფინალისტებს გამოავლენს. კიდევ ერთ თვეში კი ლონდონში გამარჯვებულს დაასახელებს და თუ გაგვიმართლებს, სწორედ იქ მოითხოვს ლევან ბერძენიშვილი ჩვენთვის ყველაფერს ერთბაშად. ნატოში გაწევრიანების პირობას იქ გამარჯვებულსაც ვერავინ მისცემს და მხოლოდ 20,000 ევროთი შემოიფარგლებიან, მაგრამ მაინც მოითხოვს, როგორც კაცი, რომლის გამოსწორება გამასწორებელი კოლონიებითაც არ იქნება და ისევე ბრძვის თითქმის დაუმარცხებელს და თითქმის შეუძლებლის ბოლომდე სჯერა. წარმატებას და გამარჯვებას ვუსურვებ ამ წიგნს და პირველ რიგში მის ავტორს ბატონ ლევან ბერძენიშვილს. ჩვენი განაცემის ბოლო გმირი 10 წლის ცოტნე ზედგენიძეა. ფორტეპიანოს კლავიშებზე თითებით მოსიარულე პატარა ვირტუოზი. მას დედა დაეღუპა და ბები აზრდის. ზრდის როგორც პიროვნებას და როგორც მუსიკოს. ცოტნეს ნიჭი აშკარად გენეტიკურია, მისი ბებია კონსერვატორიის პედაგოგია. ცოტნე საკუთარ მუსიკასაც წერს, მაგრამ ჯერ მხოლოდ თავში. ნოტების ფურცელზე გადმოსატანად აუცილებელი ცოდნა მას ჯერ არ აქვს. ოპერის დაწერასაც კი აპირებს, რომელიც შემდეგ თვითონვე უნდა რომ დადგას სცენაზე. თვითონ კლასიკას უკრავს, მაგრამ მოსასმენად კაია კატას მუსიკაც შესანიშნავად ჯდება მის გემოვნებაში. საერთოდ მე როცა ვიგონებ მუსიკას, სადღაც მუზა არ მაქვს, მე მაგალითად უცებ მაფიქრდება. მე ვარ ცოტნე ზედგენიძე, 10 წლის, ვარ პიანისტი და კომპოზიტორი, როცა ვიგონებ რაღაცას, უმეტესად მე დავბივარ. ამ ოთახში ასე, დავბივარ. ეგ ძალიან ეხმარება მე რომ უფრო მეტი გამოვიგონო. მე თვითონ ვერ ხვდები ეგ რას მეხმარება, როგორ მეხმარება, მაგრამ უფრო მეხმარება რომ ვითომ ადიდეს ვიდრე მუზივარ ასე უბრალოდ. უფრო არ მეხეხება გამოგონება და ისე როცა დავბივარ, უფრო თავისუფლად ვარ და უფრო თავისუფლად გქონდა მცემ თავს. პატარობიდან აქ ბებიასთან მოვდიოდნენ სტუდენტები და უკრავდნენ მუსიკას და მოკლედ მეც მომინდა აბა დაკვრა და ასე ბებია მოსწავლა, როცა ვიყავი 6 წლის თუ 5 წლის. პირველი ნაწილი დავიწყე, ხო. მე ასე არ შემიძლია მუსაობა, რამდენი 6 საათი რომ მივუსავე. მე თავისუფალი დრო მწირდება ძალიან ბევრი. მაგალითად დაუკრავ 1 საათს. მე შევიშნებ რაღაცას გავაკეთებ, გამოვიგონებ, მოусმენ. მე ისე 1 საათი და მე რაღაცას გამოვიგონებ, მოусმენ და ასე ივსება დღეცემ. მე კიდევ მინდა სცენოგრაფიც ვიყო და დეკორაციებიც გავაკეთო. ყველაზე კარგად მე ვიცი რა ხდება ოპერას, იმიტომ მე თვითონ დავწერე და მე თვითონ ავიღე ეგ შინაარსი და მაგიტომ დადგმელად უფრო გამოვარ კარგი ვიდრე სხვა. ერთხელ ნიკამ ჩემმა მეგობარმა რატვემა წამიყვანა რეპეტიციაზე, სადაც უკრავდნენ ელექტრონულ მუსიკას. იქ იყვნენ ასევე კაია კატა, ტუსებერიძე, ნიკაკოი და ძალიან მომეწონა და ჩავწერე YouTube-ში და დავიწყე მოსმენა კაია კატაში. ასე მიყვარდა. რუსული ესტრადა მიყვარს, შემთხვევით მიუღებელია. ძალიან უგემოვნოა ჩემის აზრით და უშუალოდ ეგეთი პოპულური მუსიკა არ მიყვარს. კი, მე სადღაც მინდა გამოვიდე კომპოზიტორი და დირიჟორი, ვიდირიჟორ ორკესტრ, ორ დიდ კარგ ორკესტრთან და დავწერე ბევრი ჩემი დაწერილი კომპოზიცია. ინტერესები მაქვს, მე შემიძლია ყოფილი ბებიას უთხრა დასხებს, შევთან უფრო მიწის, მაგრამ ერთ-ერთი ბებია, რომელსაც მე შემიძლია ვერაპარაკო თავისუფლად. 1 წლის ასაკიდან დაწყებული მისი ინტერესები ჩემთვის იყო გამუდმებული სიხარული, იმიტომ რომ მას მართლა ინტერესებდა არა ის რა ვჭამოთ და რა ჩავიცვათ, წავიდე და არ წავიდე. არამედ კითხვა რატომ
როგორ რაც ეხებოდა ყველაფერს. მარჯვენა ხელი კარგია, მაჩვენე კიდე ერთხელ. აი აქედან. შვენიერია. აი კიდე ხელი. ხო, რა თქმა უნდა. აქ რა მქონდა? ხო. და პირველ ოქტავას იღებ. და 2-3 მეოთხე არავითარ შემთხვევაში არ მინდა. აქ ხო ძალიან ბევრი მეოთხე უნდა იყოს. ნუ იყოს. არ მინდა. სცადე, ჩემი ყოფილი სტუდენტები და ეხლანდელი დოქტორანტები შეიკრიბნენ იმისთვის, რომ ცოტნეს დედის ირინას ხუხანიშვილის ხსოვნის კონცერტი. ხო და მეც მომინდა. და ამის მერე მითხრა, მეც მინდა დედას მოძღვნა კონცერტი და გამოვალ სცენაზე. აი ხალხი რომ დავინახე, ძალიან ბევრი ხალხი იყო, არც კი ეტეოდა იმ პატარა დარბაზია და პატარა არ არის. ანუ ხო, მაგრამ მცირე დარბაზი დიდია. მცირე დარბაზი მართლა? რამდენი ხალხი უცებ რომ დავინახე, დავიწყე ნერვიულობა, მაგრამ ჩემი ისეთი ნერვიულობა კარგია. იმიტომ რომ ამაზე გვისაუბრია ბევრი. ხო, კონცერტ გეხმარება უფრო კონცენტრირებული იყო და უფრო მეც გაფიქრებს რას დაუკრავ. პატარები რომ იყავით, აი ჩვენი ნამუსევარი კედელზე ციფრებს წერდით რიცხვებს. მაგრამ ისე რომ მეები არასოდეს საგვიბრაზდებოდა. აქ ნიკომ დახატა იუნისეფი, აი ჩემი საყვარელი ოპერის თეატრი ლამონე და დავხატე. ყველგან რო იძახის მე თავისუფალი დრო მჭირდება, ასწორეთ ამიტომ რომ ხან იგონებს რაღაცა რომანებს, ხან დრამატურგიას, ხან სცენარებს, ხან არ ვიცი ოპერებს. ბებია მითხრა მეგეთი მხატვარია გოიაო და მეც ავწერე ინტერნეტში გოია და აღმოვაჩინე იქ გოიას ნახატები და ძალიან მომეწონა მისი ნახატები და აქედან დავიწყე ბოსხი, ძალიან მიყვარს ბოსხიც და ასე შემდეგ მხატვრები აგერა ჩემი ნახატები. ხო აქ მომობენ ჩემმა მასწავლებელმა თქვა რომ ისე დახატეთო ძველ დროს ეგ ომობნენო და აი მე დავხატე აქ ისიან რაღაცებს თვათი ფანტასტიკურიცა იმიტომ რომ აი მაგალითად ეგეთი ცხოველები არ არსებობენ საერთოდ უფრო მიყვარს ხახალზე წერა ვიდეო კომპიუტერში და აი მაგალითად თუ რაღაცა ესომა მოგივიდა და წასალე კომპიუტერში მე ვეღარ დააბრუნებ აქ შეიძლება მოგივიდეს რაღაცა ესომა დაანებო თავი სხვაგან დაწერო მაგრამ მე თუ მოგეწონება ისე მიუბრუნდა და ნახავ რა იყო იქა ცოტნე მითხრა შენ უნდა მიმიყვანო იმ ადამიანთან რომელიც მე მასწავლის სცენარების წერას და ჩვენ შეთანხმებული ვართ რომ ამასაც გავაკეთებ შვები როგორ ხარ? კარგად. საკამოდ უკრა. აკორდი მასვენე. აკორდი. მართლა? რომელი? ძალიან შემონამდე გზნობა არის. დაბადების დღესაც ერთად ვიყავით. იყვარს ეგ დარბაზი? კი, ძალიან მიყვარს ეგ დარბაზი. რეპეტიციისთვის ყავდა ხმას. კონცერტის რეპეტიცია მისმენდა. რა? კარგი იყო? არა, მე დასაწყისია. გუდაიწის რამდენი მისიაზე მაინტერესებდა. როცა შენ სულის სიღრმეებში იჭრიტებიან. ფიქრობ ეს სულიც მათთვის ნათლად გამოკვეთილა, რადგან იციან შენი ზოგი ნამოქმედარი. ეს მე მივდივარ, მე მინდა გავხდე კომპოზიტორი და დირიჟორი, კიდევ მინდა ვისწავრო საწერა ნოტების, რომ ორკესტრისთვისაც შემეძროს დაწერა. და ჩემი მთავარი სურვილი ისაა რომ ბებიასთან ვიყვე როგორც ვიყავი ადრე. ოსფაქტუმი დასრულებულია მე გემშვიდობით მომდევნო კვირამდე თქვენ კი ახლა გელით მთავარი აქცენტები ნიკა გვარამიასთან ერთად და არ გაგიკვირდებათ ალბათ რომ ეს გადაცემაც მიძღვნილი იქნება კორონა ვირუსის ისევე როგორც ყველაფერი ამ კვირის განმავლობაში. კორონა, ვაი, კორონა, ვაი.